საღამოშვიდობისა. დღეს კვირა, ზუსტად 9 საათი და თქვენ უყურებთ გადაცემას 59 წამი. მე გადაიშვილი ვარ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა 18 იანვარს ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს ქვეყნის ეკონომიკური განვითარების ახალი პრიორიტეტები გააცნო. როგორც პრემიერმა განმარტა, პრიორიტეტების სამი კრიტერიუმი შეირჩა: საზოგადოებისთვის აქტუალობა, საკითხის თანხვედრა ქვეყნის განვითარების სტრატეგიასთან და პრობლემის მოსაგვარებლად საჭირო რესურსი. დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად პრემიერის ეკონომიკურ ინიციატივებს, 4 მთავარ მიმართულებას და კიდევ რამდენიმე ქვეპუნქტს განვიხილავთ. პრემიერის ეკონომიკური ინიციატივები. სამუშაო ადგილების შექმნა და ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობა. გაუნაწილებელი მოგების გადასახადისგან გათავისუფლება. საგადასახადო ადმინისტრაციული ორგანოების რეგლამენტირება. ეკონომიკური დანაშაულისათვის წინასწარი პატიმრობის არ გამოყენება და ფინანსური პოლიციის რეგლამენტირება. დამწყები ბიზნესის განვითარების ხელშეწყობა. მეორე მიმართულება. ჩართულობის და გამჭვირვალობის რეფორმა. ბიზნეს წრეების და ახალგაზრდობის ჩართულობა გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. ფრონტ ოფისის შექმნა მთავრობის გადაწყვეტილებების კონტროლისთვის. მესამე მიმართულება. რეგიონების განვითარება. ინფრასტრუქტურული პროექტების პრიორიტეტიზაცია და დაჩქარება. მეოთხე მიმართულება – განათლება. პროფესიული განათლების განვითარება და პრესტიჟის ამაღლება. ზოგადი განათლების რეფორმა – სწავლების ხარისხის ამაღლება. უმაღლესი განათლების ფუნდამენტური რეფორმა. ეს არის გადაცემა 59 წამი კამათი წესების დაცვით და ჩვენთან სტუმრები კითხვებს 59 წამში პასუხობენ, რაც მთავარია, ისინი გადაცემის სხვა მონაწილეს არ აწყვეტინებენ. და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ბატონი ნოდარ ებანოიძე, პარლამენტის წევრი, ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელები, ბატონი ზურაბ ჯაფარიძე, პარლამენტის წევრი, ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩი, ბატონი პაატა კუჟინაძე, პარლამენტის წევრი, ფრაქცია ქართული ოცნება კონსერვატორები და ბატონი დავითონ ოფრიშვილი, ასევე პარლამენტის წევრი, ფრაქცია თავისუფალი დემოკრატები. მაყურებელს შეუძლია გადაცემის განმავლობაში დარეკო და მხარი დაუჭიროს მისთვის მისაღებ მოსაზრებებს. ზარები უფასოა და მათი რაოდენობა შეზღუდული არ არის და გეტყვით, რომ ნოდარ ებანოიძის მოსაზრებების მხარდასაჭერად უნდა დარეკოთ ნომერზე 0800811. ბატონ ზურაბ ჯაფარიძეს უნდა დაურეკოთ ნომერზე 0800811. ბატონ პაატა კუჟინაძის მოსაზრებებს თუ ემხრობით, უნდა დარეკოთ ნომერზე 0800811. ხოლო ბატონ ონოფრიშვილს მხარი უნდა დაუჭიროს ნომერზე 0800811. გადაცემის მოსმენა GDS-ის გარდა FM 98.1-სა და 1-ზე რადიო უცნობის საშუალებითაც შეგიძლიათ. დაიწყეთ აქტიურობა, თქვენს აქტიურობას და თქვენ მხარდაჭერას ელიან ჩვენი სტუმრები. დღეს შემეცდებით პრემიერის ინიციატივები ზუსტად იმ თანმიმდევრობით განვიხილოთ, რა თანმიმდევრობითაც ისინი ბატონმა გიორგი კვირიკაშვილმა 18 იანვრის შეკრებაზე წარადგინა. მაგრამ დავიწყოთ მაინც ზოგადი კითხვით და ბატონ ნოდარ დავიწყებთ თქვენგან. ეკონომიკური ინიციატივების პაკეტი ეფექტიანად განავითარებს თუ არა ჩვენს ქვეყანას? საერთოდ ზოგადად მოგების გადასახადის გაუქმების რეფორმირება და მისი რეფორმირების ძირითადი მიზანი ყველა ქვეყანაში არის ეკონომიკის სტიმულირება, როგორც ვთქვათ პროცედურების გამარტივება, ასევე ეკონომიკაში დამატებითი რესურსების მობილიზება. ესტონეთს აქვს ანალოგიური გამოცდილება, ნახსენები იყო ესტონური მეთოდი 2000 წელს, რამაც ერთი მხრივ დაასტიმულირა ინვესტიციები, ასევე შემცირდა საგადასახადო ტვირთი, რამაც მაგალითად მთავრობის შემოსავალი შემცირება მთლიანში გაფორმდა 24-დან 35%-მდე გაიზარდა, ხოლო 2005 წლამდე ესტონეთში გაუნაწილებელი მოგების ზეცება გაიზარდა 10-ჯერ, ამასთან პირველ 4 წელში მთლიანი შეგაპროდუქტი გაუმაგდა მეჩვენებელი, ხოლო უცხოურის მოცულობა 3-ჯერ გაიზარდა. აღნიშნული მიმართულება საყურადღებოა, რომ მსგავსი რეფორმების პოზიტიურ შედეგად მიიჩნევა ინვესტიციების სტიმულირება, საგადასახადო შემოსავლების შემცირებისას დავუმატებთ შეიძლება არასაჭირო საბიუჯეტო დანახარჯების შემცირება და ზოგადად გრძელვადიანი ეკონომიკური ცდის სტიმულირება. ეკონომიკური თვალსაზრისით თქვა ესტონური ტიპის საგადასახადო რეფორმა შესაძლოა კონდეს ასევე პოზიტიური გავლენა კაპიტალიზმის მარაგზე, გამოშვებასა და მოხმარებაზე. ზოგადად ვფიქრობ, რომ ინიციატივა ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ძალიან სერიოზული გამოწვევა და ამ გამოწვევას სჭირდება სწორად დაგეგმა, სჭირდება სწორი
პაკეტის წარმოდგენა და როდესაც მთავრობის მიერ წარმოდგენილი იქნება პაკეტი, ამას შეიძლება სერიოზული მსჯელობა და მაქვს იმედი რომ ჩვენ სერიოზულ გარღვევას გავაკეთებ და მიმართულებთ. ძალიან დიდი მადლობა აქ ყველა სტუმარს შევახსენებ რომ თქვენ გაქვთ საშუალება რომ დამატებითი 59 წამი აიღოთ ამ შემთხვევაში ორჯერ თქვენივე თხოვნით და ახლა ბატონ ზურაბს მინდა ვკითხო რატომ ეს ცვლილებები რამდენად ეფექტიანად განავითარებს ქვეყანას ეკონომიკის ცვლილებების ეს პაკეტი. მოგესალმებით პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩემი ეს ყველა ის რეფორმა რომელიც ეკონომიკური ხასიათის არის ნაბიჯი სწორი მიმართულებით, მათ შორის იქ არის რამდენიმე საკითხი რომელიც ეხება მაგალითად ეკონომიკური დანაშაულის დეკრიმინალიზაციას, ეხება საგადასახადო ორგანოების რეგლამენტირებას, რომელთა დაკავშირებითაც მე პირადად რამდენიმე ინიციატივა მაქვს პარლამენტში შეტანილი, მათ შორის ნაწილი მათგანი 2013 წლის დასაწყისში და სამწუხაროდ მაშინ საპარლამენტო უმრავლესობამ ამას ხარი არ დაუჭირა, მაგრამ კიდევ ვიმეორებ ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ნაბიჯების სწორი მიმართულებით. ესტონურმადეჯ ბოდოსაც შეეხება ეს არის სწორი მიმართულებით ასევე ნაბიჯი, მაგრამ ჩემი ეს არასაკმარისი, იმიტომ რომ ამ მოდელის ამუშავების შემთხვევაში თანხები რომლის დატოებაზე საუბარი არის ეკონომიკაში, ეს არის დაახლოებით 300 მილიონზე და დაახლოებით საუბარი, ეს არის საკმარისი იმის რომ ეკონომიკას მიეცეს კარგი ბიძგი, ბევრად უფრო რადიკალური ნაბიჯები არის გადასადგმელი და მათ შორის არ უნდა ცდილოდეს თავრობა რომ ამ თანხების კომპენსირება რამენერად მოახდინოს და ეძებოს თანხები რომელსაც შეიტანს ბიუჯეტში. ბიუჯეტი უნდა შეიკვეცოს ადმინისტრაციული ხარჯები და ზოგადად ბიუროკრატიის ხარჯები უნდა შემცირდეს და ეს უნდა დარჩეს ეკონომიკაში. ძალიან დიდი მადლობა. ბატონ პატა. რამდენად ეფექტიანად განავითარებს ჩვენს ქვეყანას ეკონომიკური ცვლილებების ეს პაკეტი? მოგესალმებით. პირველ რიგში მეც მოგების გადასახადთან დაკავშირებით მოგახსენებთ, ჩემი აზრით ეს არის სწორი გადაწყვეტილება, ამავე დროს არის გაბედული გადაწყვეტილება. რატომ გაბედული? მოგების გადასახადი ბიუჯეტში შემოდის 1 მილიარდის რაოდენობით. იმ სიტუაციაში რაც ხდება ჩვენს გარშემო და თვითონ ქვეყანაშიც, ეს მართლაც არ არის ადვილი გადასაწყვეტი საკითხი და უბრალო საკითხი. აქვე მინდა ვთქვა რომ თუ ეს საკითხი მოგვარდა და მე იმედი მაქვს რომ ეს გადაწყდება ესეთი შემართებით არის მთავრობა, ეს მოგცემს საშუალებას რომ გაიზარდოს ინვესტიციები. ინვესტიციები იქნება, ესე იგი იქნება ლარის გამყარება და ეკონომიკურის და ეს მოგცემს საშუალებას გაფართოებისას, წარმოებისას, რაც მოგცემს საშუალებას წარმოების გაფართოება თავისთავად იძლევა საშუალებას რომ დასაქმდეს მეტი ხალხი და სხვა გადასახადებიდან დამემატეთ მე თუ შეიძლება. კი ბატონო. სხვა გადასახადებიდან შემოვიდეს მეტი თანხები და ასევე ეს ამარტივებს საქმის წარმოებას. აი წარმოიდგინეთ ბუღალტერია. ბუღალტერიაში აღარ დაჭირდება შემოსავლები რამდენია, ხარჯები რამდენია, ძირითადი საშუალების ცვეთა, აი რამდენი გაიარა მანქანამ რო ჩამოწერო, მეგრე აი რამდენი ხნის არის ეს შენობა ნაგებობები, ანდა მცირეფასიანი საქონელი, აი ეს მუდმივი პრობლემა არის წარმოებში, ეს თემები არ არის. არის მარტივი საკითხი. გაიტანე დივიდენდის სახით თანხა. მაშინ უნდა გადაიხადო ყველა ის თანხა, რაც მოგების გადასახადს ეხება. არ გაგაქვს, არავინ არ თხოვს ამ თანხას და გამოიყენე როგორც გინდა. ეს ჩემი აზრით არის ძალიან სწორი. რა შეეხება ესტონეთს, მე ვთვლი რომ ესტონეთი უფრო ადვილ სიტუაციაში იყო, იმიტომ რომ ესტონეთი ევროკავშირის წევრი იყო, მაშინ აყვავების ხანა იყო თელ მსოფლიოში და ევროპას ესტონეთის დახმარება 200-300 მილიონი არაფერი სიძნელი არ ქონდა. ჩვენთვის ეს უფრო რთულია, მაგრამ ეს ღირსეული გადაწყვეტილება არ და მე ვთვლი რომ ეს დაეხმარება აუცილებლად საქართველოს. უღრმეს მადლობა ბატონ დავით. აუცილებლად ვისაუბრებთ საგადასახადო მოგებაზე ცალკე. გვინდა რომ ზოგადად შეაფასოთ პაკეტების ცვლილებების ეს პაკეტი. მთლიანობაში მინდა გითხრათ რომ ეს მისასალმებელია, რადგანაც ბოლო პერიოდში ჩვენ რაღაც ამ ტიპის საგადასახადო ინიციატივებს მოკლებული ვიყავით ქვეყანა, თუმცა დეკლარირებული ბევრი რამე გაგვიგია ჩვენ ქართული ოცნებიდან და ბევრი რამე ეწერა თავის დროზე პროგრამაში, მაგრამ რეალურად ეს ნაბიჯები არ გადამდგარა. მე მინდა გითხრათ რომ იგივე აი ეს საგადასახადო მოგების გაუნა ის რაც დარჩება განვითარებისთვის არ დაიბეგრება, ხოლო რაცაც დივიდენდად იქნება დაიბეგრება, ჩვენ თავისუფალ დემოკრატებს პროგრამულად გვიწერია უკვე, რომელიც გავაცანით საზოგადოებას და ინვესტორებს ზაფხულში და ამიტომ თავისთავად მივესალმები თუ ეს ნაბიჯი ნამდვილად იქნება გადადგმული და ყველაფერი პოზიტიური რაც იქნება წარმოდგინეთ, ჩვენ ამის ხარდაჭერი ვიქნებით, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ ჩვენ გვესმის ხშირად დეკლარირება და რეალურად ვერ ხედავთ ამის განხორციელების კონკრეტულ კანონ პროექტებს, სხვადასხვა სახის მასალას, რომელიც პარლამენტში უნდა შემოვიდეს დამტკიცდეს და თავრობამ
განახორციელოს. აი ეს არის. კი ბატონო, დასრულდა თქვენი დრო, დასრულდა პირველ კითხვაზე პასუხების გაცემაც. პრემიერის ინიციატივების პირველი ბლოკის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იყო საგადასახადო რეფორმა. დაიბეგრება მხოლოდ განაწილებული მოგება, ხოლო მოგების დანარჩენი ნაწილი, ანუ იგივე გაუნაწილებელი მოგება, გადასახადებისგან თავისუფლდება. ბატონო ზურაბ, ახლა თქვენ გვინდა რომ გვიპასუხოთ, მოგების ნაწილის გათავისუფლება გადასახადებისგან არის ხომ არ არის გარკვეულწილად ბიზნესის მიმხრობა საარჩევნო წელს? არა, არ ამგონია, მე მგონი იმისაც საარჩევნები მოიგოს, დღევანდელი ხელისუფლება სხვა რაღაცებს აკეთებს და ამ შემთხვევაში არ ამგონია რომ ეს ამასთან კავშირში იყოს. საკუპოლოდ რამდენიმე რაღაცა ითქვა, ერთი რომ ადმინისტრება გამარტივდება, ნუ მთლად ესეც არ არის, ადმინისტრება ესტონეთის მაგალითად ჩანს რომ საკმაოდ გართულ და რაღაცა მიმართულებებით იქ მნიშვნელოვანი ხრელი ჩდება და იმის ამოსებისთვის საკმაოდ ბევრი ფურცლები დაემატა ესტონეთის საგადასახადო კოდექსს. რთული გასაკეთებელი არ არის, 300 მილიონი საერთოდ არ არის პრობლემა ჩემი აზრით, ჩემი აზრით პირიქით ბიუჯეტი არის გაცილებით უფრო სერიოზულად შესაკვეცი და მაგალითად გირჩის გეგმარო ბიუჯეტი შეიკვეცოს 3 მილიარდ 300 მილიონი ლარით და 4 გადასახადი გაუქმდეს, ანუ მოგების გადასახადი საერთოდ გაუქმდეს და ამ შემთხვევაში ეკონომიკაში დარჩება გაცილებით მეტი ფული, მათ შორის შეიქმნება მყისერად რამდენიმე 10-1000 ადგილი და ზოგადად ეკონომიკას მიეცემა ისეთი რაღაც ბუსტი, სტიმული, რომ ეკონომიკა სერიოზულად განვითარდეს, სწრაფი ნაბიჯებით წავიდეს წინ. ეს კიდევ იმ რაფარის სწორი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი ნებისმიერ შემთხვევაში მე პირადად ამას ხარს დაუჭერ, მაგრამ გამომდინარე იქიდან რა მდგომარეობაში არის ქვეყნის ეკონომიკა, ეს არ არის საკმარისი. ჩვენ გაცილებით რადიკალური ნაბიჯები გვჭირდება იმისათვის, რომ მოხდეს ეკონომიკის სტიმულირება. ძალიან დიდი მადლობა, თქვენ არ გამოიყენეთ 59 წამის სრულად, ბატონო პატა, თქვენ ხელისუფლების წარმომადგენელი ბრძანდებით და თქვენგან უფრო საინტერესო ამ კითხვაზე პასუხი. თქვენი აზრით, მოგების გადასახადის გათავისუფლება გარკვეულწილად ხომ არ არის ბიზნეს სექტორის მიმხრობა ამ წინა საარჩევნო წელს ხელისუფლების მხრიდან? ცალსახად არა, იმიტომ რომ როგორც წესი 99 ალბათ პროცენტი მთავრობებით ცდილობს რომ რაც შეიძლება მეტი გადასახადი ამოიღოს, გაზარდოს გადასახადები, რომ იმდღიურად რაღაც სოციალური საქმეები გააკეთოს და გული მოიგოს ამორჩევლის. გარანტიას გაძლევთ, თუ შემოვიდა ეს ივლისში მაგალითად პირობითად, მე არ ვიცი როდი შემოვა, წელს ეს არაფერი არ იქნება, გაისათ რაღაც შეეტყობა და ეს მომავალზე გათვლილი. ამიტომ ვამბობ რომ ეს არის ღირსეული და სწორი გადაწყვეტილება, რომ არ არის წლევანდელ წელზე ეს გათვლილი. რაც შეეხება ბატონ მაზურამ ბძანა, რომ რთულდებაო, მე როგორც ვიცი ახლა წინასწარ ვერ გეტყვით, მაგრამ თავრობა რაზეც მუშაობს, ეს უფრო წინ გადადგმული ნაბიჯია ვიდრე ესტონური მოდელია. ესტონურ მოდელში ჭირდება ეგ და აქ არ ჭირდება. მოგების აღრიცხვა საერთოდ არაწარმოებენ. ნუ ასეთი სრულიად და მიიღებენ თუ არა, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ძირითადად ამაზე მუშაობენ, რომ თუ გაგაქვს დივიდენდი, მაშინ ამუშავდება ეს თემა. და იქ ცოტა სხვანაირად არის გეთანხმებით. ამიტომ ეს ვარიანტი უფრო მარტივი იქნება და უფრო წინ გადადგმული ნაბიჯი. თუ ეს მიიღებს თითმეტოა ბატონ დავით, მოგების სანაწილებრივი გათავისუფლება დაბეგვრისგან ხომ არ არის მიმხრობა ბიზნეს სექტორის სამწოლს? არ მიმაჩნია რომ ეს რაღაცა მიმხრობად იყოს. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ბოლომდე მაშინ დავიჯერებ, რომ მთავრობა ამ ნაბიჯის გადადგმას აპირებს, როდესაც ჩვენ ამას დავინახოთ პარლამენტში შესაბამის პაკეტს მისაღება და იქ ჩვენ ახლა ვიცით დეკლარირებული, მაგრამ რეალურად როგორ იქნება ფურცელზე ტექნიკურად ეს გასაკეთებელი და ნახავთ, იქ ლაპარაკი არის უფრო მარტივ ფორმაზე. მე ვეთანხმები ბატონ პაატას, რომ იქ რასაც გაიტან, იმ ნაწილში დაიბეგრები, ანუ დივიდენდში დაიბეგრები და არა იმ ნაწილში, რაც ითვლი, რაც შენ თარჩება. თუმცა მე მგონი მოგებას გამოყანა ბუღალტრულად მაინც მოხდება, ეს ბუღალტრული აღრიცხვიანობით აუცილებელი იქნება და ერთი მხრივ ეს კიდე სხვა რამეს დაეხმარება. რატომ არის ეს კარგი, რომ შეიძლება მე ჩვენ გადავართ დეკრიმინალიზაციაზე, შეიძლება აი მოგების ნაწილში დამალული მოგება და შემდეგ შეიძლება იყოს აი ეს ჩარევა ზედმეტად ბიზნესში, ხალხის დაპატიმრება, სხვადასხვა დათვლები, ჯარიმები და ეს პრაქტიკულად კიდევ უფრო შემცირდება და ამ ხრივათაც წაადგება საქმეს. უღმესი მადლობა. იმავე კითხვაზე უნდა მიპასუხოთ ბატონო. ესე კარგია, რომ ყველამ თანხმდებით, რომ ვთქვათ ეს ფროთ არ ჩანს და არც ალი მოსალოდნელი, თუ მივაქცევთ ყურადღებას ახალ ინიციატივებში და არა მარტო ამაში, არის რიგი საკითხები, რომელიც შეიძლება ერთ შეხედვით პოპულარულიც არ იყოს, მაგრამ ჩვენი მომავალისთვის, ჩვენი თქვენ მომავალი თქვათ გამვითარებისთვის არის აუცილებელი. ჩვენ ნახავთ ერთ ეს რეფორმა, რთული რეფორმა, რთული რეფორმა რთულ წელს, თუმცა საარჩევნო წელია, როგორც წესი არის წება ხოლმე, თუმცა ერთი რამ უნდა თქვათ, ახლა ამ რეფორმის გამართლება რასაკვირველია, ეს ნიშნავს თავრობისადმი თქვათ დობის ამაღლებას და მე ძალიან ბედნიერი ვიქნები, თუ კი თქვათ ამომრჩევლების განწყობაზე თქვათ ეს ცვლილებები და ამ ცვლილებების შედეგები თქვათ მნიშვნელოვან თქვათ გავლენას მოხდეს, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ არის განზრახულობა ამისათვის და კიდევ ვიმეორებ მიხარია, რომ ჩვენ ყველანი ვთანხმდებით ოპონენტებს და ჩვენ ამაზე, რომ ეს ასეა.
ძალიან დიდი მადლობა ჩვენი შემდეგი კითხვა საგალესახათო რეფორმას რეფორმიდან დაისმება პირველი ბლოკის ერთ-ერთი მთავარი ცვლილება გულისხმობს საგადასახადო ადმინისტრაციული ორგანოების მხრიდან თითოეული შემოწმების დროშის შემოფარგვას და ასევე ფინანსური პოლიციის რეგლამენტაციას ბატონო პაატა თქვენგან გვაინტერესებს როგორი იყო აქამდე პრაქტიკა და რატომ გახდა აუცილებელი ეს ცვლილებები მე ვთვლი რომ ეს არის აუცილებელი ცვლილება სხვათაშორის ჩვენი მთავრობის დროს ეს იმდენად არ შეიმჩნეოდა ეს რეალობა ყველა მიცის წინა მთავრობის დროს თითქოს კანონები ყველაფერი სწორი იყო კარგი იყო მაგრამ როდესაც საგადასახადო შედიოდა ფირმაში ეს სიკბილის ტოლფასი იყო პრაქტიკულად ფირმის განადგურების ტოლფასი იყო იმიტომ რომ ტრაქტოვკა მიდიოდა როგორც უნდოდათ მაგალითად მასალის შემოწერა საწარმოს ერთნაირად ერთი საღით ქონდა გაკეთებული საგადასახადო სხვანაირად ითხოვდა დროში წელებოდა უაზრო და ასე შემდეგ დროს აღარ დავკარგა და თუ ამის რეგლამენტირება მოხდება ეს იქნება ძალიან კარგი უნდა იცოდეს მეწარმემ რა დროით შემოდის ეს ადმინისტრაციული ორგანო და რა შემოწმებას ახდენს რა სახით ახდენს, რა მონაცემებს ეყრდნობა, რა დოკუმენტაციას ეყრდნობა, რა არის ის საფუძველი, რომელიც თვითონაც უნდა გაითვალისწინოს. ეს იქნება ძალიან კარგი და მშვიდად იქნება ორივე მხარე, როგორც შემოწმებელი, ისე გადამხდელი. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო დავით, თქვენი აზრით, როგორი იყო პრაქტიკა და რატომ გახდა საჭირო ეს ცვლილებების შემოტანა? მეორე პუნქტი თავისუფალი დემოკრატების იმ წარდგენის პროგრამის, სადაც ჩვენ გვიწერა ფინანს და სამინისტროს საგამოძიებო, ანუ ფინანსური პოლიციის რეფორმირება და გაუქმება იმ სახით როგორიც არის. იმიტომ რომ დღეს შემოწმებები ხდება ერთის ხრით თვითონ საგადასახადო სამსახურის და პარალელურ რეჟიმში აკეთებს ფინანსური პოლიცია. ამიტომ ჩვენთვის ეს მიუღებელია. უნდა სამსახური საგადასახადო სამსახური აკეთებდეს შემოწმებას, ხოლო თუ იქ დაინახავს კრიმინალურს ან დანაშაულს, მაშინ უნდა გადაეცეს ის საგამოძიებოს და არა პარალელურ რეჟიმებში ვინ როდის შემოვა უწყებაში კომპანიაში, ფირმაში, ესე არ უნდა ხდებოდეს. და გარდა ამისა, ხშირად ეს პრობლემა როგორც დაყადაღება, ზედმეტად გაჩერება მუშაობის, რაღაცა არარეგლამენტირებული აქტივობები და კანონში ხშირად კანონის არასწორად გამოყენება ძალიან დიდ პრობლემას უქმნიდა ჩვენს ბიზნესმენებს. ამიტომ ეს პრინციპული საკითხია და ეს უნდა შეიცვალოს. ჩვენ ესე გვაქვს ჩაწერილი და ჩვენ ამ ნაწილშიც მივესალმეთ, უფრო ნახოთ რას გულისხმობს მთავრობა, როცა შემოვა ეს საკითხი პარლამენტში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნოდარ. თქვენ მითხარით, როგორი იყო პრაქტიკა და რატომ გახდა საჭირო დამატებითი რეგულაციები შემოწმების დროის შემოსავლის დაკავშირებით და ფინანსურ პოლიციასთან? შემოწმების დროის შემოსავლის საკმაოდ რთული პრობლემა იქნება. მე თვითონ მუშაობდი როგორც თქვა დაუტის სამსახურის სისტემაში, არამედ როგორც კერძო აუდიტორული კომპანიიდან ასევე თქვა საგადასახადო სისტემაში ვიმუშავია და ძალიან ძნელი განსასაზღვრა იმ კრიტერიუმების აღება, თუ ხანგრძლივება როგორ უნდა განისაზღვროს. შეიძლება თქვა დიდი მოცულობის კომპანიაში არის კარგი აღრიცხვა და შედარებით იოლია თქვა ამ სამუშაოების გაკეთება, იქ სადაც თქვა შეიძლება თაღლითობის და სხვა ელემენტები იყოს, ამათი გამოვლენა სირთულად დრო წაიღოს. ამიტომ მე ესე მოუთმენლად ველოდები რა სახით შემოვა, ეს არ იქნება იოლი თემა და არ იქნება ცალსახა თემა. რომ ორჯერ 2-4 ასე, ამიტომ აქ ვთვლი რომ ესე იგი საკმაოდ ჭკვიანი პაკეტი უნდა იყოს შემოტანილი და ამან ჩვენ თქვა შემოწმების პროცესს არ უნდა შეუშალოს ხელი. ამასთან მე დასაგვირველი მივესალმები იმასო, თქვა ფინანსური პოლიცია უნდა იყოს რეგლამენტირებული რა შემთხვევაში უნდა ჩაერთოს ის პროცესში და არა ყველა შემთხვევაში. მე ვთვლი რომ ეს ინიციატივა არის აბსოლუტურად მხარდასაჭერი და ბიზნეს მოეხსნას გარკვეული შიშები. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურა. საგადასახადო სისტემის საქმიანობის დროში შემოფარგულა და ასევე ფინანსური პოლიციის რეგლამენტაცია. რატომ გახდა საჭირო ეს ცვლილებები თქვენი აზრით და მიესალმები თუ არა? პირველში რაღაც კომენტარი გავაკეთე, რაღაც ცოტა ისეთ სასაცილო რეალობა არის, როცა ქართული ოცნება დეკლარაციის დონეზე იზახის ეს რაღაცები გასაკეთებელი და თავისუფალი დემოკრატები ბუკლეტში უწერიათ, რომ ჩვენ პროგრამაში ოდ მე ინიციატივები მაქვს შეტანილი 2013 წელს ყველა ამას. რეგლამენტირება აუცილებელია, მათ შორის ერთი ინიციატივა, რომელიც ჩვენ მაქვს შეტანილი, გულისხმობს სწორედ საგადასახადო ორგანოების შემოწმების ვადების რეგლამენტირებას, რომ ეს ვადები არ იყოს გაწერილი, საჭიროება იმიტომ გახდა, რომ საგადასახადო ორგანოები შედიან ბიზნესში და შემდეგ თვეები აღარ გამოდიან იქიდან, რაც რეალურად ზეწოლის მექანიზმია. ასევე მაქვს ინიციატივა შეტანილი, რომელიც მედია გაიზერებს ასევე ქართული ოცნება, რომელიც გულისხმობს, რომ აკონტროლებელ ორგანოს თუ არის არაგეგმიური შემოწმება, საერთოდ არ ქონდეს უფლება, რომ სასამართლოს გარეშე შევიდეს და შეამოწმოს, და ასევე მაქვს შეტანილი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს რეგლამენტირებას ბიზნესის ანგარიშებზე, ინკასოების დადების და ქონების ჰიპოთეკის დატვირთვით, იმიტომ რომ ხშირი შემთხვევები არის, როდესაც შეიძლება კომპანიას ქონდეს დავალიანება
მაგათად 1000 ლარი და დაადონ ინკასო და წაიღონ რამდენიმე ანგარიშიდან თანხები, ან დავალენება 1000 ლარი იყოს და 5 მილიონის ქონება დაუყადაღონ და რეალურად გააჩერონ ბიზნესი და რაღაცა ასობით ადამიანი დატო უნდა მუშევარ. ეს რაღაცები არის დასარეგულირებელი ამ ხრივ ინიციატივები, მაგ ან იმას უნდა დაუჭირონ ხარი ან ახალი შემოვიდეთ. თუ გნებავთ დაამატეთ 59 წამით თუ არა და შეგვიძლია რომ გავიდეთ რეკლამაზე, ჩვენ ვკამათობთ უსმენ ერთმანეთს, მაგრამ არ გვაწყვეტინებს, როგორც წესი გვაწყვეტინებს ხოლმე რეკლამა. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გრძელდება გადაცემა 59 წამი კამათი წესების დაცვით და დღეს პრემიერის ეკონომიკურ ინიციატივებზე საუბრობ და მივადგეთ თემას, რომლებზეც ნაწილობრივ სტუმრებმა უკვე ისაუბრეს. პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა ეკონომიკური დანაშაულის დეკრიმინალიზაციაზე და ასევე წინასწარი პატიმრობის მაქსიმალურად თავიდან არიდებაზე. ბატონო დავით, ამ კითხვაზე თქვენ გამცეთ პირველმა პასუხი, სად გადის ზღვარი დეკრიმინალიზაციასა და პატიმრობის თავიდან არიდებას შორის? მინდა გითხრათ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ ნაბიჯის გადადგმა, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ წინა ხელისუფლება სწორედ მაქსიმალურად ცდილობდა იმ მუხლების გამოყენებას როგორც საგადასახადო კოდექსში, ისე სისხლის სამართლის კოდექსში, რომ რამენაირად შემდგომში გამოეძალათ თანხები ბიზნესმენებისთვის, ცირე და საშუალო ბიზნესისათვის, მეწარმეებისთვის, მათი ნათესავებისთვის და უამრავი ასეთი რამ ხდებოდა. ამიტომ დეკრიმინალიზაციის, ზოგადად ეს დემოკრატიული ფორმაა დეკრიმინალიზაცია გარკვეული ეკონომიკური დანაშაულებებისთვის და იმის მაგივრად, ხო ეხა ადამიანი 20-30 000 ლარის გამო, რომელიც შეიძლება ან მართალი ან თქვა მართლა მიეყენა ზარალი, მას ჰქონდეს საშუალება, რომ ეს ანაზღაურება მოხდეს ამის ან რაღაც სხვა სახით და ის არ უნდა იჯდეს ამის გამო ციხეში. დავუმატე ფერწუც, იმიტომ რომ მინდა რომ ეს მნიშვნელოვანი საკითხი ცოტა კიდე გავშალო, რომ ჩვენთან როცა დღეს გვინდა ნაბიჯები გადავდგათ წინ, განვითარდეს ბიზნესი, განვითარდეს ეკონომიკა, არ უნდა ხდებოდეს, რომ ბიზნესმენი იქნება მცირე და საშუალო ბიზნესში თუ რეალურად დიდი კაპიტალის ქონე, მას არ უნდა ეშინოდეს თავისი საქმიანობის, რომ რაღაც დაუხვეწავი კანონების გამო მას მოუწიოს რაღაცა პერიოდში და კამათი დავა საგადასახადო სამსახურთან და მე არ ამგონია რომ ვინმეს მოუგია ესეთი დავები გარდა შეიძლება ბოლო 1-2 წლისა, როდესაც შეცარებით რაღაც დემოკრატიული ნაბიჯები გადაიდგა, მაგრამ ეს თვითონ კანონში უნდა იყოს ჩაწერილი, რომ რა სახის დანაშაულზე შეიძლება ადამიანი წავიდეს ეკონომიკურ დანაშაულზე ციხეში და ეს არ უნდა ხდებოდეს ისეთი მცირე თანხების გამო, რომელიც თუნდაც დღეს არის ჩაწერილი სისხლის სამართლის კოდექსში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ნოტარ. უნდა გვესაუბროთ აი იმ თემაზე, სადღაც გადის ალბათ ზღვარი დეკრიმინალიზაციასა და წინასწარი პატიმრობის თავიდან აცილებას შორის. აი თქვენ სად გადის ეს? ზოგადად ეს საკითხი ასევე რთული საკითხია. სისტემის სამართლებრივი პასუხისგებლობა არ არის მხოლოდ და მხოლოდ ინმესორული, რომ თქვა ადამიანი თქვა ციხეში იჯდეს, აქ მნიშვნელოვანია საგადასახადო ვალდებულების შესრულებას არის მიმული, რადგან მაგალითად შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოება აგის პასუხს თავის აცესტებო კაპიტალით და თავის აქტივებით. მისი ვალდებულებები თუ გადააჭარბს, ეს ელემენტარულად შეიძლება დადგეს გაკოტრების რეჟიმში. სწორედ ამის თვალსაჩინო ეს ელემენტი, მაგრამ ძალიან რთული მოსაფიქრებელია ხა და იმედი მაქვს, რომ კარგი პაკეტი შემოვაქვს. ერთი, რამდენად სწორია, რომ თქვათ 100 მილიონი მოცულობის ორგანიზაციას და თქვათ 90 მილიონი ბრუნვა ერთი და იგივე ზომა, ჩვენს 100,000-ს ავწიეთ, ან და რამდენად სწორია, რომ თქვათ ზოგადად ძალიან ჭკვიანი უნდა იქნება მოსაფიქრებელი, წინასწარი პატიმრობა ალბათ თავიდანვე უნდა გამორიცხოთ, რომ არ არის სწორი და ეს თქვათ არ უნდა გამოვიყენოთ და ალბათ ერთ-ერთი ძირითადი მომენტი იქნება პაკეტში და მაქვს მე იმედი, რომ თქვა განსაზღვრეთ ჩვენ გონირულ ნორმას, რომელიც არ იქნება ისეთი, რომ თქვა სტიმული არ მისცეს ამის გამო. თუმცა კიდევ ამბეს რთული თემაა და ამ თემაზე ვჯერობთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზურაბ. დეკრიმინალიზაციაზე თქვენი აზრი გარკვეულწილად დააფიქსირეთ, მაგრამ ახლა უფრო დეტალურად გვაინტერესებთ, აი თქვენ სად გაავლებთ ზღვარს აი ამ ორ ასპექტში შორის, დეკრიმინალიზაცია და თავიდან აცილება, თავიდან არიდება წინასწარი პატიმრობა. დაიწყო. არ მან ზღვარი რაოდ არ არსებობს, იმიტომ რომ თუ კოდექსის განსაზღვრულია, რომ რაღაცა ტიპის დანაშაულზე არსებობს ციხე როგორც საპატიმრო სასჯელი, ეს ნიშნავს, რომ სამართავდაცვა სტრუქტურებს აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ გამოიყენონ და მოითხოვონ როგორც აკვეთი ღონისძიება წინასწარი პატიმრობა. ამიტომ ამ დეკრიმინალიზაციის მთელი არსი მდგომარეობს იმაში, რომ ციხე როგორც სასჯელი არ უნდა იყოს განხილული ფინანსური და ეკონომიკური ხასიათის დანაშაულების აბსოლუტურ უმრავლესობაზე, შეიძლება 1-2 გამონაკლისი იყოს იქ. ამ შემთხვევაში სამართავდაცვა სტრუქტურებს აღარ ექნებათ იმის შესაძლებლობა, რომ სასამართლოს მიმართონ, მოითხოვონ აკვეთი ღონისძიება ბიზნეს
ბიზნესის ფლობელის წინააღმდეგ ან მართვის წინააღმდეგ, როგორც წინასწარი პატრიობის გამოყენება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ პატარა ეკონომიკა, ჩვენ ვართ ღარიბი ეკონომიკა, ჩვენ გვჭირდება რომ რაღაცა ბევრი უცხოური ინვესტიცია შემოვიდეს ქვეყანაში, იმიტომ რომ შიდა ინვესტიციები ცოტა გვაქვს სიღარიბის გამო. ეს არის ერთადერთი გზა რომ ჩვენი ეკონომიკა სწრაფად გაიზარდოს და სამავისად ნებისმიერი ტიპის გარანტია რაღაცა მიიცეთ ჩვენ პოტენციურ ინვესტორებს და ზოგადად ბიზნესს რომ მათ თავი იგზნონ დაცულად. ეს სახელმწიფო უნდა გააკეთოს და ეს არის ამ მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი, რომელზეც მე ინიციატივა ასე 2013 წელს მარტში მაქვს შეტანილი და ვერ გავიტანე სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო ბატა, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მესიჯი პრემიერის გამოსვლაში დეკრიმინალიზაცია. როგორ შეაფასებთ? Ну, ჩვენ როგორ ჩანს ცოტა სხვადასხვა გვარად ვხედავთ ამ თემას. დეკრიმინალიზაცია, რაც პრემიერმა ბრძანა, მე ასე გავიგე, რომ ეს არ არის იმ მუხლებზე საუბარი, რომელიც კაცი არის დაპატიმრებული. მე მახსოვს ძალიან კარგად, რასაც საუბრობს ბატონ ზროვი, მართლაც შემოიტანა ეს კომიტეტი, მე მიმყავდა, როდესაც საკითხი ხილებოდა, მაგრამ იქ უფრო თემა იყო ამინისტიის დეკრიმინალიზაცია იყო. ხო, მაგრამ იწებოდა ასე. კი ბატონო, მე ვიცი და პაკეტი იყო და იწებოდა ეს პაკეტი ასე რომ 2013 წელს 1 იანვრამდე და ჩამოთვლილი იყო მუხლები, რომელიცაც თუ ვინმე არის გასამართლებული ან თუ ძიებაშია. ხო, უბრალოდ მე ვამბობ. ხო, მე უბრალოდ ვამბობ, აი დრო დავკარგე. მე უბრალოდ ვამბობ, რომ შეიძლება იქაც უნახოთ რაღაც მუხლები, რომელიცაც გასამართლება არ უნდა მოხდეს, ეკონომიკური მუხლები, მაგრამ პრემიერ ძირითადად საუბრობდა დაუმატოთ მაშინ ვეღარ. შეიძლება დაუმატოთ რამდენიმე წამი მინიმუმ დიახ. ხო, კი ბატონო და ბატონო ზურეთ თქვენს მოგცემთ პასუხის საშუალებას. საინტერესოა უბრალოდ თემა და იმიტომ გააგრძელეთ თუ შეიძლება თქვენ გეკნებათ 2019 წამი ამ თემის კარგად გასაშლელად. მე უბრალოდ წინააღმდეგობაში კი არ მოვიდა, მართლაც იყო ვამბობ, მე მიმყავდა ეს კომიტეტი, უბრალოდ იქ იყო ამინისტიაც და დეკრიმინალიზაციაც. მე უბრალოდ მე ასე გავიგე ბატონი გიორგის გამოსვლა, რომ ის გულისხმობდა, რომ თუ ეხლა შევიდა მაგალითად ფინანსური როაი რომელიმე ფირმაში და აღმოურთა რომ მას აქვს თვლიან სასამართლოს გადაწყვეტილება არ არის, ამიტომ დამტკიცებული არის, რომ რაღაც თანხა გადასახდელი, ის ამის გულის არ უნდა იყოს დაკავებული. მაქსიმუმად შეიძლება გაკეთდეს, იგივე თანხი შეიძლება დაუბლოკონ ანგარიში, ან თუ ანგარიში არ აქვს, შეიძლება შეუჩერონ რომ არ გაყიდოს ქონება. აი მე ამას აბსოლუტურად ვეთანხმები და მე ამ კუთხით გავიგე, რაც შეეხება იმ კუთხით, რომ რაღაც მუხლები საერთოდ ამოღებული იყოს, როგორც კრიმინალური და დაჭერა არ იყოს ამაზე ეკონომიკური საკითხები. ისე მასშტაბურს ვერ დავეთანხმები, რაც მაშინ იყო, მაგრამ რაღაც მუხლებზე მეც შესაძლოა უნდა და თანახმა ვარ. მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზროვი. ხო, ჩემი, ანუ რადგან ჩემი ინიციატივებზე არის, იქ იყო ნამდვილად იყო პაკეტი, იყო იქ 7 კანონი იყო ჯამში, მათ შორის ერთ-ერთი ნამდვილად იყო ამნისტიაზე და არადეკლარირებულ გადასახადების რაღაც ლეგალიზაციაზე. მეორე პაკეტი იყო, რომელიც საკმაოდ ცელი პაკეტი იყო, რომელიც ეხებოდა სწორედ დეკრიმინალიზაციას სხვადასხვა ტიპის დანაშაულზე. იქ იყო ძალიან ფართო სპექტრი, სხვადასხვა მუხლების ჩამოთვლილი და მათ შორის ძალიან ბევრი ასეთი მუხლი, რომელიც ეხლა რეალურად არც მუშაობს, ისინი უბრალოდ ამოსაღები და გასაუქმებელია. თუმცა ბევრი სხვა საკითხებიც ჰქონდა შეტანილი, მაგალითად ის, რომ ომბუდსმენი იყოს ვალდებული, რომ მაგათად ყოველწლიურად წარმოადგინოს პარლამენტის წინაშე ანგარიში, სადაც ასევე მოიხილავს ეკონომიკური თავისუფლების საკითხებს, რამდენად თავისუფალია ეკონომიკა ქვეყანაში და ასე შემდეგ. ანუ ბევრი სხვადასხვა პაკეტები იყო. მგონია, რომ ის იმ პაკეტიდან რაღაცები, რაც იყო, სამი მინიმუმ არის, ისაც ბატონი კურიკაშვილი საუბრობს, ანუ კარგი იქნებოდა ცხადია 2013 წელში ეს მიგვეღო, სამწუხაროდ მაშინ ვერ მოხდა ამის მიღება, თუმცა მაშინ მიღების შემთხვევაში ეხა ეკონომიკა ჩემეს გაცდებით სხვა მდგომარეობაში იქნებოდა და ბიზნესს გაცდებით მეტი ფული ექნებოდა სატრიალებლად და ბევრად დაცულად იგზნობდა თავს. Ну, სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ვერ მიიღეთ, კარგია, ეხლა მაინც თუ გავაკეთებთ. ძალიან დიდი მადლობა. ახლა უნდა ვისაუბროთ ჩართულობის რეფორმაზე, რომელიც პრემიერმა განმარტა ასე, რომ ბიზნეს წრეები აუცილებლად იქნებიან ჩართულები პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ბატონ ნოდარ თქვენგან ვიწყებთ ისევ ამ წრეს. აქაც ზღვარია მნიშვნელოვანი, სად გადის ბიზნეს წრეების ჩართულობასა და ბიზნესის ინტერესების ლობირებას შორის, ხომ შეიძლება გავიდეს ეს ზღვარი? ესე იგი, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია და მინდა თქვა, რომ ესე იგი ჩვენ უკვე დავიწყეთ და მე იმედი მაქვს, რომ 2016 წელს დავნერგავთ რეგულირების გავლენის შეფასების სისტემას, რომელშიც აუცილებლად შემოვა ფაქტორები, მათ შორის ბიზნესი, ნებისმიერი საგანმანათლებლო ცვლილება. აქ როდესაც რეალს, ანუ შეფასების ელემენტები იქნება, სწორედ რომ შეკვეთები უნდა წარმოვიდეს ბიზნესისგან, რათა ამ გავლენის შეფასება გრძელვადიან პერიოდში იყოს განგარჩებული. ეს სისტემა ჩვენ საშუალებას მოგცემს იმისას, რომ არ მივიღოთ კანონები, რომლებიც გრძელვადაში არ იქნება აღწერილი და სადაც ვალდებული იქნება კანონ პროექტის ავტორია, მთავრობა იქნება, კომიტეტი იქნება თუ თქვათ პარლამენტის წევრი იქნება, რომ გრძელვადიან პერიოდში გათვალოს და ბიზნესის მიმართ დამოკიდებულებას სწორედ გასაზღვროს და
ყველა ესე პრობლემა იყოს ისე და პასუხისგებელიც იყოს ამ ცვლილებებს დაკავშირებით. ჩვენი მთავარი გამოწვევა არის საშუალო და მცირე ბიზნესის გამიტარება, რასაც მაქსიმალურად უნდა შეუწყოს ხელი კანონმდებლობის დახვეწა და მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვნად უნდა გამოამჯობესოს სახელმწიფო სახელმწიფო უნდა დავამატოთ შეიძლება 10 წელს, რომ ჩვენ ესე სახელმწიფო ინსტიტუტების მართვა გამოამჯობესოთ, რასაც სახელმწიფო ორგანიზაციების წილი რაც შეიძლება დაწესებულების წილი შემცირდეს და ასევე ესე იგი მნიშვნელოვნად ხელი შეეწყოს მცირე და საშუალო გამიტარებასაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ვთქვათ მიმართულმა სახელმწიფო ინვესტიციებმა, ასევე გააძლიეროს ეკონომიკა იქ სადაც სახელმწიფო არ უნდა ერეოდეს, იქ სახელმწიფო არ უნდა ერეოდეს და იქ სადაც შეიძლება სხვა გააკეთოს საქმე, იქ სახელმწიფო საქმე არ არის და მე ვფიქრობ, რომ ვთქვათ ამ მიმართულებით სერიოზული ნაბიჯები გადაიდგმება. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზურა. ბიზნეს წრეების ჩართულობა მთავრობის გადაწყვეტილების მიღების პროცესში, თუ ბიზნეს წრეების გარკვეული ლობირება შეიძლება თუ არა აქამდე მივიდეს ამ ტიპის ინიციატივა. ამ ინიციატივებზე თუ არის საუბარი, ამ შემთხვევაში არ ჩანს არაფერი მსგავსი რაღაც, რომელიღაც კონკრეტული ბიზნესების ლობირება ხდება. რაც ჩანს არის ის, რომ ბიზნესი ამ პრობლემებზე, მაგალითად საგადასახადო ორგანოების მუშაობის რეგლამენტირებაზე საუბრობს უკვე მეოთხე წელი დაიწყო და აქამდე ამას არ ექცეოდა ყურადღება და კარგია თუ ეხლა მიექცევა ყურადღება და ეს კონკრეტული ინიციატივები რეალურად საკანონმდებლო ინიციატივად იქცება და დარეგისტრება, რაც შეეხება ლობირებას, ლობირების საწინააღმდეგო საუკეთესო გზა არის ის, რომ თავრობამ ხარჯოს რაც შეიძლება ცოტა ფული, შესაბამისად რაც შეიძლება ცოტაცება ნაკლები იქნება შანსი იმისა, რომ მოხდეს გარიგება ბიზნესსა და თავრობა შორის, ხო? ამის სწორი გზა არის ის, რომ თავრობა დახარჯოს ძალიან ცოტა, შესაბამისად შეიძლება უნდა გავაუქმოთ რაღაც გადასახადები და რაღაც ნაკლები ფული მივცეთ თავრობას გასაფლანგად და დასახარჯოთ. ეს არის ის, რაც არის მათ შორის ჩვენი გეგმა. ბატონ ნოდარი საუბრობდა, რომ ამ მიმართულებით ნაბიჯები გადასცემა სახელმწიფო არ უნდა ერეოდეს, მაგრამ სახელმწიფო საერთოდ არაფერში არ უნდა ერეოდეს. სახელმწიფო საქმე, ბიზნესის კეთება საერთოდ არ არის. რაც უფრო ცოტა ფულს დაუტოვებ თავრობას დასახარჯოთ, ეხლა ხარჯოთ 35% დაახლოებით მთელი ეკონომიკის, უნდა დაიყოთ 15%-ად. მით ნაკლები იქნება ესეთი ტიპის გარიგებების ალბათობა. კი ბატონო. ბატონო პატა, თქვენ ჯერია სადგადის ზღვარი ბიზნეს წრეების ჩართულობასა და ბიზნესის ინტერესების ლობირებას შორის. შეგახსენებთ, რომ თქვენ საბატონო დარსაც უკვე გამოყენებული გაქვთ ორივეჯერ დამატებითი 59 წამი, ამიტომ ერთში უნდა ჩაეტიოთ და გისმენთ. ჩემი საზრით აუცილებელი არის ჩართულობა, იმიტომ რომ აი მაგალითი გვაჩვენებს, რომ კომიტეტზე როდესაც მობრძანდებიან ბიზნესის წარმომადგენლები, როგორც არ უნდა გეგონოს, რომ კარგად ხარ გარკვეული საქმეში, მაინც გამოჩნდება ისეთი თემები, რომელიც არ იცი და სხვანაირად შეხედა. ამიტომ ჩართულობა ჩემი აზრით არის აუცილებელი. სხვათაშორის ბადონი პრემიერის გამოსვლაში ძალიან მომეწონა, როდესაც თქვა, რომ საერთო ოფისის შექმნა, მე ასე წარმომედგენია უხეშად, რომ თქვა, როგორც იუსტიციის სახლები აი მთავრობაში რო გაკეთეს, რომ ბევრი სერვიზი ერთად იყოს, რომ იგივე ბიზნესის წარმომადგენლებს თუ კერძო პირებს არ მოუწიოთ სირბილი დეპარტამენტებში, რაღაც სამინისტროებში, რომელიც ხანდახან თვეობით გრძელდება. და თუ ეს გაკეთდება, ერთ-ერთი წარმატებული საქმე იქნება, აი როგორც თავის დროზე რეესტრი იყო, ჩემი აზრით ამ დონის თემა იქნება, თუ ამას ბოლომდე მივიყვანთ და ხორჩევასხმთ. ძალიან დიდი მადლობა ფრონტ ოფისის თემაზე. ჩვენ თალკე კიდე ვისაუბრებთ, ახლა ისე მინდა რომ ბიზნეს სექტორის ლობირებაზე გვესაუბროთ. არის თუ არა მის საფრთხე ან საშიშროება აი სწორედ იმ გამოსვლაში, სადაც ითქვა რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ბიზნესი აქტიურად უნდა მონაწილეობდეს, ჩართული უნდა იყოს? ბიზნესი და ნებისმიერი სფეროს წარმომადგენელი რაჩინა რასაკითხი ბიწყდება და ამ შემთხვევაში ბიზნესია საუბარი, ცხადია, უნდა მოусმინოს თავრობამ. პარლამენტში მაინც სხვანაირად ხდება, იმიტომ რომ კანონი როცა გადის, კანონმდებლობით ჩვენ დასრება ყველა შეუძლია, შეუძლია ბიზნესმენიც მოვიდეს, თავის პრობლემები დააყენოს და საკითხებს ჩვენ ბევრად რომად ჩავდივართ, მაგრამ თავრობა შეუძლია, ბევრი კანონი თავრობიდან შემოდის პარლამენტში და ისინი ნაკლებად უსმენენ ამას, ეხლა წლებია ესე ხდება. მაგრამ ფაქტია, რომ თუ ისინი ფორმალურად არ მიუდგებიან, თორე ბიზნეს ასოციაციებთან შეხვედრებს უამრავზე დავსრები ვარ მე, თავრობაც ესრება პარლამენტის, მაგრამ წინ ნაბიჯები არ მიდიოდა, ამაში იყო პრობლემები. თუნდაც ბანკის ანგარიშების გაყინვა, დაყადაღება, როცა ისინი ითხოვდნენ წლები, ამას ითხოვდნენ, არა ეხლა ბოლო 2-3 წელი, 10 წელიწად წინათაც ამას ითხოვდნენ, ეს საკითხები არავის არ გადაუჭა. ამიტომ ფორმალურობა უნდა იყოს მოხსნილი და ფრონტ ოფისია თუ ვინც მიიღებს ამას, უნდა დაახარისხოს ეს და ნახოს ის პრობლემატურობა რა არის და გადაწყვიტოს შემდგომში საკითხები. ცხადია ეს საკითხი? უღრმესი მადლობა. ფრონტ ოფისის ფუნქცია ალბათ უფრო კონტროლის მექანიზმის შექმნა და ისახა პრემიერმა, მაგრამ ამ შემთხვევაში ისე ბიზნესზე უნდა გავაგზავნოთ საუბარი ბატონო ზურაბ.
მან თქვა რომ უნდა ამუშავდეს გარკვეული ძალიან ესეთი ეფექტიანი მექანიზმები სტარტაპის ანუ დამწყები ბიზნესის დაფინანსებისთვის. იცით ალბათ რომ დამწყები ბიზნესი ხშირ შემთხვევაში ძალიან არის სკუა ხოლმე. რამდენად შეუძლია ქვეყანას და რამდენად სწორია ქვეყნის ბიუჯეტიდან დამწყები სარისკო ბიზნესის დაფინანსება? Ара არის სწორი, ეს არის ალბათ ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც მე არ ვეთანხმები პრემიერ-მინისტრს. სტარტაპების დაფინანსება, ზოგადად ბიზნესის დაფინანსება, ბიზნესის ხელშეწყობა, საბიუჯეტო თანხები და შემდეგ, ეს არის არასწორი. სახელმწიფო საქმე არ არის ზოგადად ბიზნესის კეთება. სახელმწიფო საქმე რო იყოს ბიზნესის კეთება და მე ამას ხშირად ვიმეორებ ხოლმე ჩვენ ახლა დამოუკიდებელ სახელმწიფოში არ ვიცხოვრობ და ვიცხოვრობ საბჭოთა კავშირში, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი აკეთებდა ბიზნესს, მაგრამ არ არის ეს ასე. რეალურად რაზეც არის საუბარი? საუბარი არის იმაზე, რომ თავრობამ გადასახადის გადამხდელების ფული, მათ შორის აი პენსიონერების მიერ გადახდილი სახადები ამ ფულით უნდა გარისკოს რაღაც ბიზნესების დაწყება და შემდეგ ეს ბიზნესი ან გამოვა ან არ გამოვა და თუ ნახავთ სტარტაპების სტატისტიკას არათუ ჩვენაერ ქვეყნებში არამედ განვითარებულ ქვეყნებშიც კი შეიძლება 100-დან 1 ამართლებდეს ხო ანუ რეალურად მოხდება ის რომ სადღაც შეიძლება რაღაც ერთმა ბიზნესმა გაამართოს მაგრამ დანარჩენი უამრავი თანხები ამაზე გაიფლანგება თუ ჩვენ გვინდა რომ სახელმწიფო ხელი შეუწყოს სტარტაპებს მათ შორის აი მცირე და საშუალო ბიზნესებს ბატონო დაისაუბრო და ამის არსებობს სწორი გზა არის ის რომ გავაუქმოთ მოგების გადასახადი საშემოსავლო გადასახადი იმპორტის გადასახადი ქონების გადასახადი ხადი და მივცეთ საშუალება რომ ახალგაზრდა ადამიანმა აი ამ წნეხის გარეშე ცადონ და დაიწყონ რაღაც ბიზნესი. გადავიხადოთ მხოლოდ დღეგე, ამაზე ვისაუბროთ. კი, ბატონო პატა. თქვენ სწორად მიგაჩნიათ თუ არა სტარტაპის დაფინანსება სახელმწიფო ბიუჯეტიდან? ან ყოველ შემთხვევაში ისეთი მექანიზმის არსებობა, რომელიც ძალიან მოტივირებული იქნება დამწყები ბიზნესის განვითარებისკენ? ეს რთული თემაა თავიდან, იმიტომ იყო, როდესაც აწარმოეს საქართველოს და სოფლის მეურნეობის პროგრამები დაიწყო, იქ იყო ჩართულობა ბანკის, რომ იმიტომ კი არა, რომ სახელმწიფოს ჭირდებოდა, მაგრამ მაინც ვალდებულს ხდიდნენ მეწარმეს, რომ სესხი აეღო, რომ მას ვალდებულებები ქონოდა, რომ ეს ეგრძნო თავი პასუხისგებლად და ეს ფული არ გაპლანგულიყო. მე ამ კუთხით ვეთანხმებოდი ბატონზურას, რომ გამოცდილება გვაჩვენებს, რომ ძალიან დიდი პროცენტია, 1% არა, მაგრამ 9-ზე მეტი იკარგება ეს თანხები. ამიტომ ნახოთ რა შემოიტანებენ, რო რა სახით, ამას უნდა ძალიან კარგად დამუშავება და მეორე მხრივ აუცილებელი არის ძალიან ბევრი კარგი იდეები, რომელსაც უნდა ხორჩესხმა. და ეს ძალიან დიდი თემა არის და ნახოთ რა სახით შემოიტანებენ. მე მხარს დაუჭერდით თუ ეს იქნება მასიური სახის კი არა, განსაკუთრებული საკითხები, რომელიც მართლა დახმარება საჭიროებს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით. თითქმის მთელი განაცემის განმავლობაში აი სტარტაპის და ფინანსების თემა არის ერთ-ერთი ის საკითხი, რომელზეც ბატონო ზურამ თქვა რომ კატეგორიულად ეწინააღმდეგება. არ მოწოს არც ერთი კუთხით თulis რომ დამწყები ბიზნესი სახელმწიფო ბიუჯეტიდან არ უნდა დაფინანსდეს. თქვენ როგორ ფიქრობთ? არის საფრთხე აი ამ ინიციატივაში? სწორედ ეს ერთ-ერთი ის საკითხია, როცა აი ზღვარი მართლა კაფეოც უნდა იყოს გატარებული სახელმწიფოსა და თქვათ ამ სტარტაპების დაფინანსებას შორის. მე ვეთახმები იმას, რომ გარკვეულწილად სახელმწიფო ხარდაჭერა უნდა ხდებოდეს, თუნდაც აი აწარმოეს საქართველოში მაგალითზე ავიღებთ, იქ ხარდაჭერა ხდება რეალურად პროცენტის ნაწილის გადახდაში. ანუ თუ 12% არის სესხს იღებს ბანკიდან, 12%-ს 2% იხდის მეწარმე, თქვა სტარტაპი და 10% იხდის სახელმწიფო. და ამ სახით ეს ხარდაჭერა ჩემი აზრით სავსებით მისაღებია. პრობლემა სხვა რამეში, რომ სტარტაპებს ხშირად თხოვენ სხვადასხვა სახის ჰიპოთეკის ჩადებას, სხვა პრობლემების შექმნას, ხშირად ფული კონცენტრირებულია 2-3%, 5%-ის ხელში, ვისაც ახალი სტარტაპი შეუძლია დაიწყოს და რეალურად ცირა და საშუალო ბიზნესი სამი საშუალება არ აქვს. აი აქ უნდა გამოინახოს ის ფორმები, თუ როგორ შეიძლება, რომ აი რაც თუნდაც ზურაბმა თქვა, აი და არის პრობლემა, ჩვენ ვიცით ადამიანი ხარ უცბად მივა და ბანკში არავინ არ მიცემს ფულს. აი თქვა სახლი ჩადე, ამას სახლი ჩადება არ უნდა, თუნდაც 2-5000 ლარი გამოიტანოს, შეიძლება რა ბიზნესია ხომ, ცირე ბიზნესი, ამის საშუალებები არ არსებობს. აი ამაში უნდა იყოს დახმარებები. ეს არ უნდა იყოს მხოლოდ სახელმწიფო ბიუჯეტის მხარზე, ეს უნდა ხდებოდეს ასე. ძალიან დიდი მადლობა, თქვენი წამზომის ხმა სამწუხაროდ არის მომდა და თქვენი ერთი წუთი ამოიწ კი ბატონო და თქვენც უნდა გვიპასუხოთ სტარტაპების თემაზე უკაცრავად ტექნიკური ხარვეზისთვის, თუმცა დაასრულოთ ალბათ სათქმელი. მე ბატონს დავეთანხმებოდი, ძალიან რთული თემა და ზოგადად ეხლა მოგების გადასახადის შემცირება და ეს რეფორმა თქვათ
თქვა სტარტისათვის ძალიან ესე კარგი პირობებია, თქვა თავის ძოზე განხორციელებული უბრალოდ მცირე ბიზნესისა და ასე თქვა ცნებები შემოვიტანეთ. მე კიდევ დაუბრუნდები, რას თქვი, ჩვენ უნდა ვისწავლოთ სახელმწიფო ინვესტიციების მართვის სწორი სისტემა უნდა ჩამოვაყალიბოთ უბრალოდ, რადგან ყოველი ასეთ ეს არის პოპული, ეს არის ინვესტიცია რაღაც მიმართულებით და მისი გათვლის სისტემა უნდა იყოს უფრო მყარი, იქ სადაც სახელმწიფოს გარეშე კიდევ იმეორებ შეიძლება რამის გაკეთება, იქ სახელმწიფო არ უნდა ერეოდეს, თუმცა თუ სტატს ჭირდება და შეუძლებელია ამ პირობებსაც სერიოზული ანალიზი ედება, სტატს ჭირდება წაშველება ასეთ იმას და ბუნებრივია თქვა სახელმწიფო მომიმართულებით უნდა იფიქროს, რთული სისტემა, რთული გასაგრძელებელი, მაგრამ იმედი მაქვს რომ გენაო ამ კუთხით ჩვენ ესე იგი სწორ მართვას ვისწავლით და ვსწავლობთ. ძალიან დიდი მადლობა, დრო არ ეკამაზე გავიდეთ, მანამდე კი უნდა გავაცნო მაყურებელს ინტერაქტივი და რა თქმა უნდა ჩვენ სტუმრებსაც სამ ეტაპზე შემოვიდა 8472 ზარი და აქედან 40% ჩვენი მაყურებლის 40% ემხრობა ბატონ ნოდარებანოიძეს, 38% ბატონ პატაკვიჟინაძეს, 19% ბატონ ზურაბ ჯაფარიძეს და 13% ბატონ დავით ონოფრიშვილს. ჩვენ ვკამათობთ ფუსმენტ და არ ვაწყვეტინებთ ერთმანეთს, მაგრამ გვაწყვეტინებს რეკლამა და უბრუნდებით რამდენიმე წუთში. გრძელდება გადაცემა 59 წამი კამათი წესების დაცვით. ჩვენ საუბრობთ პრემიერის 4 ეკონომიკურ ინიციატივაზე და სხვა ქვეპუნქტებზეც. მაყურებელს მინდა ბოდიში მოუხადო რეკლამის ბოლოს გამოცხადებული ინტერაქციის გამო, სადაც იყო გარკვეული ცდომილება და მინდა თავიდან ამოვიკითხო ინტერაქციის შედეგები. შემოვიდა 9726 ზარი, ბატონ ნოდარებანოიძეს მხარს უჭერს ჩვენი მაყურებლის 40%, ბატონ პატაკოჟინაძეს ჩვენი მაყურებლის 38%, ბატონ ზურაბ ჩვენ 19%-ის მაგიროთ მხარს გიჭერთ 9%, ჩვენი მაყურებლის, ხოლო 13% ბატონ დავით ონოფრიშვილს. მაყურებელს შევახსენებ, რომ შეუძლია განაგრძოს რეკვა მთელი გადაცემის განმავლობაში და მხარი დაუჭიროს მისთვის მისაღებ მოსაზრებებს. ჩვენ კი ვაგრძელებთ საუბარს პრემიერის ეკონომიკურ ინიციატივებზე და გადავდივართ მორიგ თემაზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად დაახასიათეს უკვე ჩვენმა სტუმრებმა. ეს არის ეგრეთ წოდებული ფრონტ ოფისის შექმნა მთავრობის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებების შესრულების მონიტორინგისთვის და კონტროლისთვის. ამ კითხვაზე, რომელსაც ახლა მე დავსვამ, ბატონ პაატამ პასუხობს. პირველი, რამდენად ეფექტიანად მიგაჩნიათ ბატონ პაატა საკუთარ ნაკლოვანებებთან ბრძოლის შიდა მექანიზმის შექმნა? სწორი კითხრათ, მე ცოტა ცალცაკე თემად წავიკითხე იქ, რადგან რამშულობა აქვს კი ბატონო, მაგრამ მე მგონია, რომ ერთი არის ფრონტ ოფისი, რომელიც გაადვილებს მუშაობას თავრობისას, რომ ადვილი იყოს, აი რაც გითხარით წინა გამოსვლისას, რომ აი ადვილი მისაღწევი იყოს, აი ერთი ფანჯრის პრინციპის საკითხივით, აი როგორც იუსტიციის სახლია, რომ ადვილი იყოს ინვესტორისთვის არ ირბინოს, თქვა, ერთი სამინისტროდან მეორეზე მიწის გამოყოფაზე თუ თანხის და ასე შემდეგ. რაც შეეხება მონიტორინგს, მე ვთვლი, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან საჭიროა, რადგან ყველასთვის ცნობილია, ჩვენთან ბევრი შემოდის საჩივრები, რომ თვეობით გრძელდება საკითხების განხილვა სამინისტროებში და თუ ამის მონიტორინგი იქნება, ეს იქნება ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი. მიესალმები. ორმოცი მადლობა. ბატონ დავით, თქვენ როგორ დაინახეთ ეგრეთ წოდებული ფრონტ ოფისი, რომელიც გააკონტროლებს გარკვეულ ძალებს? ბოლომდე ვერ დავინახე, შემიძლია გითხრათ, ბოლომდე ვერ დავინახე, იმიტომ რომ თუ ეს აქამდე არ ყოფილა მონიტორინგი და კონტროლი, ძალიან ცუდად ქონიათ საქმე წინა პრემიერ-მინისტრს და მის გუნდს. ესე იგი, თუ გადაწყვეტილებებზე არ იცოდნენ რა ხდებოდა, ვინ რას აკეთებდა და მდგომარეობა ქვეყანაში შესაბამისი კი არის დღეს. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ ჯერსეთი ყველა სამინისტრო შეღა მინისტრი მეც ვიყავდა, სპეციალური სამსახური ან ჯგუფი იქნება, რომელიც შენივე გადაწყვეტილების კონტროლზე ხდება და თვითონ სამინისტროს კონტროლი უნდა ხდებოდეს შიდა კონტროლის გარკვეული მექანიზმებით. და ნუ ხე გარდა ამის, ხე ეს პიარული ნაბიჯია თუ რეალურად რაში იქნება გამოხატული, ჩვენ ამას დავინახოთ. მე ჯერ ბოლომდე ვერ ხედავ რას გულისხმობენ, როცა მონიტორინგი და კონტროლი უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს ისედაც უნდა იყოს, ანუ ამაზე დამატებით რა ხდება, ეს დასანახია. და მეორეს იმას ვამბობ, რომ აი რაც ბატონო პაატამ თქვა, რომ პრობლემატურობის ხრიდანაც ანუ უნდა იყოს ურთიერთ აქტიური ეს, ანუ ვინც მოდის ბიზნესმენი, მათი წინადადებებიც. ორმოცი მადლობა, საკმაოდ ყურადღებით მოусმინეთ პრემიერის გამოცვლას და ის ამბობს ჩართულობა, გამჭვირვალობა და ვადები. აი ამ სამ ასპექტს გამოყოფს და ამბობს ასევე, რომ სამინისტროები საკუთარ საქმიანობას ისევ გააგრძელებენ, უბრალოდ შეიქმნება კიდევ ერთი ადმინისტრაციული მექანიზმი, რომელიც მათ საქმიანობას კიდევ ერთხელ გადააკონტროლებს. თქვენ
როგორ თვლით ბატონო ნოდარ, როგორი იქნება ფრონტ ოფისი? ვთქვათ, ამ კუთხით ორი მიმართულებით ვთქვათ შევხედეთ, ერთი ასე კონტროლის მექანიზმები და მეორე, რაც თემაზე ჩვენ ვისაუბრეთ, ისევე რეგულირების გავლენის შეფასების სისტემის სრულყოფილი დამოკმედებას. მე ვთქვათ, ამ კუთხით უფრო გავიგე ის, რომ ვთქვათ, გარკვეულწილად კონტროლის მთლიანი ერთიანი მექანიზმის შექმნა, რომელიც სულს დაგანახეს, ალბათ საჭიროა. აი ვთქვათ, ერთ მაგალითს მოვიყვან. ავიღოთ ახლა დელეგირებული ვთქვათ უფლებამოსილებები, ვთქვათ, ინფრასტრუქტურული პროექტები დასწრება ადგილზე. იმის გამო, რომ ვთქვათ, გარკვეული კადრების ნაკლებობა ადგილებზე, უკვე მთლიანად გადავიდა ვთქვათ სახელმწიფოს გასაკეთებელი პროექტები ადგილზე და ამ დროს მთლიანი სისტემა, რომ სახელმწიფო თავის დელეგირებულ ნაწილს კარგად დააკვირდეს, ეს სისტემა მე მგონი ჩამოსახალიბებელია. რაც შეეხება მეორე ნაწილს, მე ვფიქრობ, რომ თქვათ, რეგულირების გავლენის შეფასება ასევე მთელი ციკლულად უნდა იყოს და ეს მთლიანობაში ერთად მიასე დავინახებიათ და ვნახავთ ამ თქვათ ახალ ინიციატივებში ასახით იქნება დანახული ეს მიმართულება. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზურა. რამდენად ეფექტიანად მიგაჩნიათ საკუთარ ნაკლოვნებებთან ბრძოლა შიდა მექანიზმების ამოქმედებით? ამართლებს ხოლმე? არა, მართლებს, ეს ზოგადად ბიუროკრატიას ახასიათებს, რაღაც შეიქმნება რაღაცა ბიუროკრატია და მე იმის საკონტროლოდ კიდე დამატებით ბიუროკრატია, იმის საკონტროლოდ კიდე დამატებით ბიუროკრატია და ჯამში შედეგი არის ისო, სახელმწიფო ბიუროკრატია არის კატასტროფულად გაბერილი, ესაუბრისად ხარჯები არის სერიოზულად გაბერილი, რაც არის რეალობა დღეს საქართველოში, არის ის, რომ ჩვენ გვაქვს პატარა ეკონომიკა, სადაც სამუშაო ადგილები სადაც არის ცოტა, ძალიან ცოტა ადამიანი დასაქმებული, რომელთაც სახელმწიფო არ თმევს რაღაცა გადასახადებს, რომელსაც შემდეგ უბრალოდ ჭამს რბილად, რო ვთქვათ, სახელმწიფო ბიუროკრატია, რომელიც დიდი ნაწილიც არაფერს არ აკეთებს რეალურად. და ეს არის პრობლემა და ეს არის მთავარი ტვირთი, რომელიც დღეს ეკონომიკას კიდია და თუ ჩვენ ამ ტვირთიდან ეკონომიკას არ გავათავისუფლებთ, არანაირი რაღაცა ზედაპირული ცვლილებები ამას არ უშვებს. თუ ჩვენ გვინდა რომ ეკონომიკა სწრაფად წავიდეს წინ, ეს ხარჯები არის სერიოზულად შესამცირებელი და პირიქით დამატებით ეს ბიუროკრატია არ უნდა ჩდებოდეს. რაც შეეხება რიას, რაზეც ბატონი ნოდარი საუბრობს, ამაზე წლების განმავლობაში იყო საუბარი, მათ შორის მეც ჰქონდა ესეთ ინიციატივა, რომ რაღაც ინიციატივები, რომელიც შემოდის პარლამენტში, მათი განხილვა მოხდეს, რა გავლენა იქნება მას ეკონომიკაზე და ისეთი ინიციატივები, რომელიც ზნეებს ეკონომიკას, პარლამენტმა უბრალოდ არ უნდა მიიღოს და ესეთი რაღაც თუ გაკეთდება, კარგი იქნება. უღრმესი მადლობა მაყურებელს. კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ შეუძლია გადაცემის განმავლობაში რამდენჯერაც სურს დარეკოს და მხარი დაუჭიროს მისთვის მისაღებ მოსაზრებებს თუ რა ნუმრებზე. ამას მაყურებელი ეკრანზე ხედავთ, ასე რომ გთხოვთ, რომ იაქტიუროთ და პრემიერის ეკონომიკური ინიციატივებზე ჩვენი სტუმრების მოსაზრებები გამოყოთ და ზარით დააფიქსიროთ. ახლა კი გადავდივართ პრემიერის განცხადებების ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილზე, რომელიც ეხება რეგიონულ განვითარებას. მთავრობის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იქნება პრემიერმა განაცხადა, რაც გულისხმობს ინფრასტრუქტურულ პროექტებში პრიორიტეტების სწორად დალაგებას და მათი განხორციელების დაჩქარებას. ბატონო დავით, ამ კითხვაზე თქვენ უნდა გვიპასუხოთ პირველმა. თქვენი მხრიდან პრიორიტეტების სწორად ჩერჩევა, მათი დაჩქარება, როცა მთავრობის მთავარი მიმართულება იქნება, მთავრობა ამაში ჩაერევა, დააკნინებს თუ გაზრდის თვითმმართველობის როლს რეგიონებში? ამ მიმართულებით როგორც პრიორიტეტად ხსენება ნამდვილად მხარდასაჭერია. მინაგითად, რეგიონებში ძალიან ბევრი პრობლემებია, რომელსაც ხელისუფლება ვერ წყვიტავს. ზედმეტი ჩარევაზე აქ არ არის საუბარი, იმიტომ რომ ეს ხაზი და გაყოფა ადგილობრივი ხელისუფლების და ფედერალური ცენტრალური ხელისუფლების კაფიოთისედაც არის განსაზღვრული, მაგრამ აქ ლაპარაკი უნდა იყოს თუნდაც იმ პრობლემებზე, რაც რეალურად არსებობს, რამდენად ადეკვატურია ამაზე და თუნდაც დაფინანსების თვალსაზრისით რამდენად გამოიყენება ეფექტურად ეს სახსრები ადგილზე, ამაზე ცხადია უფრო მეტი მონიტორინგიც უნდა იყოს, პრიორიტეტულობაც უნდა იყოს და გარდა ამისა ჩვენ ვიცით, ხა მაჟორიტარი დეპუტატი ვარ კასპის, აი ბატონი ნოდარიც მაჟორიტარია შესაბამისი რაიონის და რეალურად პრობლემები ადგილზე ბევრია. შეიძლება შემთხვევაში ხშირად არაკვალიფიციურობის გამო ვერ ახერხებენ პრობლემების გადაწყვეტას ან უცოდინრობის გამო და ამიტომ ამაზე რაღაცა დასაბალანსებელი მექანიზმი დასრულდა. თქვენ რო ბატონ დავით, ბატონ ნოდარ, მთავრობის მხრიდან პრიორიტეტების შერჩევა გაზრდის თუ დააკნინებს თვითმმართველობის როლს? რეგიონებში გვაქვს სხვა საქართველო, იქ სხვა რეალობა, ეს ფრაზა იხმარა და ახლობებით თუ ზუსტად თქვი, უნდა თქვი, რეგიონებში გვაქვს ძალიან ბევრი პრობლემა. მუნიციპალური პროგრამები არის სუსტი და ფაქტობრივად ხოლმე სტრუქტურულად გარდა პროგრამულ ბიუჯეტს. ასევე მაღალი ადმინისტრაციული ხარჯები და ნაკლებია სტიმული. და ეს უნდა შევცვალოთ. რეგიონებში განსაკუთრებით ძიმადგომარეობა კვალიფიციური კადრების მხრივ, რადგან ფაქტობრივად ეს კვალიფიციური კადრების მოთხოვნაც კი ნაკლებია, იმიტომ რომ თქვათ ეს არსებული რეალობა და ესე უნდა შეიქმნას სისტემა, რომელიც სრულფასოვან მონიტორინგს განახორციელებს ადგილობრივ ბიუჯეტზე. ახლა ჩვენ რა გვაქვს? აუდიტის სამსახური აკეთებს რამდენიმე წელში ერთხელ, არ არის
არის ოპერატიული კონტროლი, ხო შიდა აუდიტი სისტემა საერთოდ არ მუშაობს ადგილებზე. ამიტომ ეს არის ძალიან გასაკეთებელი, ასევეა სულ ყოფილი გადამზადე კადრების რა სისტემა ახლა რო რაღაცა თქვათ პერიოდი მეუნობაში ამზადებს, ეს არის აბსოლუტურად არაეფექტური. მთლიანობაში რეგიონებს შეიძლება მიხედვა. ეს შარევა არა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბატონო ზურაბ, მთავრობის მხრიდან პრიორიტეტების შერჩევა დროული იყო ამ თემაზე საუბარი. თუ დააკნინებს ეს თვითმმართველობის როლს და უფრო მეტად ისევ მთავრობისკენ წავა ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ გადაწყვეტილების მიღების მთავარი სადავეები. ვიზო რეგიონებში პრობლემა არის, მე მგონი ყველას გასაგებია, აქ ორი რაღაცა არის მნიშვნელოვანი. ერთი რომ ზოგადად ეს არის ილუზია და ზღაპარი, რომ თბილისში ცენტრიდან ვიღაცამ შეიძლება კარგად გადაწყვიტოს რეგიონში რა არის გასაკეთებელი. ამ ხრივ რაც არის შესაძლებელი არის ის, რომ ესეთი ტიპის გადაწყვეტილებები და პრიორიტეტი რა არის და რა არ არის, ეს უნდა გადაწყვიტოს ადგილზე მოსახლეობამ. და ეს მექანიზმი არის საწყობი და ამის გაკეთება შეიძლება ძალიან მარტივად, მათ შორის იმითაც, რომ არჩევნების დროს უბრალოდ ვიღაცას კი არ ირჩევდნენ ადგილზე მცხოვრები რეგიონში ადამიანები, არამედ მათ შორის განსაზღვრავდნენ კონკრეტულ პრიორიტეტებს, გზის გაკეთება უნდა, წყლის გაკეთება უნდა, ხიდის გაკეთება უნდა, თუ მისი გაკეთება უნდა. და ამის საწყობა არ არის ძალიან რთული. ეს არის ერთი ნაწილი. მეორე, ასევე ილუზია რაც არის ის, რომ შეიძლება ქვეყანაში ზოგადად იყოს რაღაცა ესეთი ეკონომიკური ვითარება და რეგიონებში ჩვენ შეიძლება რაღაცები განვავითაროთ. შეუძლებელია, ეს საბოლოო ჯამში ყველაფერი ვითარდება ეკონომიკასთან ერთად. ჩვენ გვჭირდება ძალიან ბევრი ინვესტიციები, მათ შორის რეგიონებშიც, რომ იქ ადგილზე შეიქმნას სამუშაო ადგილები. თუ რაზეც ბატონი ნუდარი საუბრობდა, ხა რამდენი ადამიანს არ უნდა მოამზადოთ რეგიონში, რაც უნდა არ უნდა მივცეთ, ის ადამიანი წამოდა თბილისში იპოვის სამსახურს. აქ არის სამუშაო ადგილები. თუ უფრო მეტ განათლებას მიუცენ და უფრო მეტ უზდახარო, საერთოდ საქართველოსთან წავა და სადღაც ისოვის სამუშაოს. ანუ პრობლემა არის ზოგადად ქვეყანაში ეკონომიკური განვითარების. მე მგონი ტაიმერი გაქვს. დიახ, გარკვეული პრობლემები იყო ტექნიკური, მაგრამ თქვენ გამოიყენეთ 59 წამი ბატონობა. ბატონობა ატა. მთავრობის რეგიონული ინფრასტრუქტურის პროექტებში მთავრობის როლის გაზრდაზე საუბრობთ, ისედაც მთავრობა და უფრო ნაკლებ საბიუჯეტო ხარჯებს იყენებს თვითმმართველობა, ისედაც ასე იყო, მაგრამ პრიორიტეტების დასახვის აი ამ ეტაპს თვლით თუ არა, რომ დროულია მთავრობის მხრიდან? კი, დროულია, თუნდაც იმიტომ, რომ ეს თანხა მთავრობის არის სამწუხაროდ და არა ადგილობრივი ბიუჯეტების. მე საერთოდ გავაკეთებდი, რომ ყველა რაიონში იყოს რეესტრი, რომ რა არის რაიონში გასაკეთებელი, ყველა სოფელში წყალი თუ გზა თუ რამე, რომ იცოდნენ თვითონ მოსახლეობამ რა არის პირველი და რა არის მეორე. რეგიონებში რთული სიტუაცია არის, რაღაც ნაბიჯები გადაედგა ეგივე გამგებლის არჩევის კუთხით, ეს ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ თუ ჩვენ არ გადავედით რეგიონების და რაიონების თვითდაფინანსება, მუნიციპალიტეტების თვითდაფინანსებაზე, ეს იქნება ნახევრად გადადგმული ნაბიჯი. და მე ვთვლი, რომ ეს არის აუცილებელი. დღეს რაიონები პრაქტიკულად მარტო ქონების გადასახადს იღებენ, რაც ძალიან მიზერულია. ასევე რაიონებისთვის უნდა გააკეთეს ბიზნეს გეგმები. თავრობამ უნდა გააკეთოს, რაიონები ამას ვერ იზამენ, რომ როდესაც ჩამოვლიან უცხოელი ინვესტორები, რომ აჩვენონ ეს ბიზნეს პროექტები და ხელი შეუწყონ ამ რეგიონების განვითარებას. მთავრდება თქვენი დრო და გადავდივართ პრემიერის მეოთხე მიმართულებაზე, რომელიც განათლებას ახება და ჩვენი სტუმრები ამბობდნენ, რომ ჩვენ ეკონომისტები ვართ და განათლებაზე ნაკლებად ვკითხეთ, მაგრამ აუცილებლად უნდა მივიდეთ ამ ბლოკამდეც. მე ამოვიკითხავ მან პროფესიული სასწავლებლები და პროფესიული განათლება უფრო მკაფიოდ გამოყოდა პირველ ადგილზე და აყენა პრემიერმა. ჩვენ საქართველოში გვაქვს 89 პროფესიული სასწავლებელი და 2085 საჯარო სკოლა უამრავი პრობლემით და განათლების სფეროში პრემიერის ინიციატივები, აი როგორც პროფესიული ისე უმაღლესი განათლების კუთხით, მაინც უფრო მეტად დასაქმებას და სწრაფ სოციალური პრობლემების მოგვარებას უკავშირდებოდა. ბატონო ზურაბ, თქვენ როგორ თვლით, განათლების რეფორმა უნდა იყოს თუ არა ორიენტირებული სოციალური პრობლემების სწრაფ გადაჭრაზე? ეხლა რომ დავიმატო მეორე წუთი შესაძლებელია. საბოლოო ჯამში უნდა გვესმოს განათლების მიზანი. საბოლოო ჯამში რა არის? საშუალო განათლების მიზანი არის, რომ ადამიანს მიეცეს გარკვეული უნარები, რომელთაც ის შემდეგ წავა და მიიღოს, ვთქვათ, ან გააგრძელებს და მიიღოს პროფესიულ განათლებას, ან გააგრძელებს მიიღოს უმაღლეს განათლებას. საბოლოო ჯამში ამ ყველაფერს მიზანი არის, რომ ადამიანმა შეძლოს საკუთარი თავის რეალიზაცია, ცხოვრებაში საკუთარი თავის ადგილის პოვნა, რა ვიცი, ოჯახის შენახვა და ასე შემდეგ, ხო? ანუ დასაქმება მათ შორის ცხადია, ამაში არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, იმიტომ რომ ამ ადამიანს უნდა ქონდეს იმის უნარი, რომ შრომის ბაზარზე იპოვოს საკუთარი თავი, გაუჩნდეს შემოსავალი და ასე შემდეგ. ისაც ჩვენ გვაქვს, სამწუხაროდ ხა მათ შორის თქვენ რაც ჩამოთვალეთ ეს ციფრები, რამდენი პროფესიული სასწავლებელია, რამდენი სკოლა არის და ამდენად, ეს მიანიშნებს ხოლმე ერთ რაღაცაზე, რაც არის სამწუხარო რეალობა, რაც გვაქვს საქართველოში. ჩვენ რეალურად გვაქვს ჯერ კიდე შემორჩენილი საბჭოთა განათლების სისტემა. კი, რაღაცები ჩვენი შევცვალეთ, მათ შორის შევცვალეთ ის, რომ კორუფცია აღარ არის, შემოვიღეთ ერთიანი რული გამოცდები, მაგრამ ამის შემდეგ არანაირი ნაბიჯები წინ არ გადადგულა. რასაც მე ხშირად ვიზახი ხოლმე და ხშირად ადამიანებს გონიათ, რომ თავარი არის ბევრი ფული დახარჯო რაღაცაში და იმას ეშველება. ეს არ არის სამწუხაროდ. ანუ
მაგალით რომელიც ხშირად მოყავს ხოლმე არის ქუთაისის ავტოკარხანაში რამდენი ფულიც არ უნდა ჩაგესხა შიგნიდან Mercedes ვერ გამოუშვებთ იმიტომ რომ არსით ეს იყო საბჭოთა ქარხანა ხო ჩვენ სისტემასაც ჭირს ეს ჩვენი განათების სისტემა არის არსით საბჭოთა სისტემა სადაც ძალიან ბევრი რამე არის შესაძლებელი იქაც არის ხა ზოგადად შემიძლია თქვა იმიტომ რომ ამის ბევრი დრო არ არის მაგრამ ზოგადად რაც არის გასაკეთებელი არის ისო ჯერ ერთი კერძო ინიციატივები უნდა წახალისდეს და რაღაცების პრივატიზაცია უნდა მოხდეს ბევრი რაღაც სტრუქტურების მათ შორის უნდა გაჩნდეს კონკურენცია და კონკურენცია არა მხოლოდ სკოლებს შორის არა სწავლების მეთოდოლოგიებს შორის სახელმძღვანელოებს შორის და შემდეგ უნდა მოხდეს მნიშვნელოვანი დერეგულაცია ამ სფეროზე დღეს ყველაფერს განსაზღვრავს სახელმწიფო და რაღაც ესეც არის ილუზია რომ ეხა განათლების მინისტრად მოვა ვიღაცა ჭკვიანი ადამიანი და ის რაღაც განათლებს ხალხს ესე არ ხდება საბოლოო ჯამში უნდა იყოს კონკურენცია უნდა იყოს სხვადასხვა ტიპის კონკურენცია სხვადასხვა სფეროებს შორის მათ შორის კიდევ რომ სახელმძღვანელოებს შორისაც კი თანამედროვე სწავლების მეთოდოლოგია არის სულად განსხვავებული იმის გარდა ჩვენ გვაქვს და ჩვენი წარმოდგენა რაც არის რაღაც აგური შენობა არის სკოლაც არის კონვეირით ბავშვები შედიან და გამოდიან განათლებული ესეც აღარ არის ეს ყველაფერი შესაძლებელი და ამის შემდეგ უკვე ხარჯების ეფექტურობაზე არის სამუშაო ეს ნახები სწორად დაიხარჯოს ხოლო ამ შემთხვევაში გვეშველება ისე ეს ფაზები ძალიან ზოგადია და დიდი მადლობა თქვენ დრო ამოიწურა ბატონ ზურაბ ბატონ პატა განათლების რეფორმა უნდა იყოს თუ არა ორიენტირებული სოციალური პრობლემების სწრაფ გადაჭრაზე განათლების რეფორმა აუცილებელია მე ჩემ შეხედულებას მოგახსენებთ ყველანაირად უნდა შეეცადოს თავრობა რომ წაახალისოს კერძო სექტორი რომ მოსახლეობას კონდეს საშუალება ვისაც ამის საშუალება აქვს რომ მიიღოს კერძო განათლება მაღალი კლასის განათლება ხოლო დანარჩენს უნდა დაეხმაროს მატერიალურად არავინ არ უნდა დარჩეს ქვეყანაში განათლების გარეშე მაგრამ მეორე მხრივ დღეს 12 წელი სწავლობს ბავშვები და რაღაც ნაწილს ნუ ვეღარაფერ განათლებას 9 კლასის 8 კლასის შემდეგ ვერ იღებენ და ალბათ ის პროფესიული განათლება უნდა შემოვიდეს უფრო მაღალ დონეზე რომ აეთვისონ პრესტიჟული უნდა გახდეს ამას რეკლამაც უნდა რომ აეთვისონ სპეციალობები და გამოვიდონ კარგი სპეციალისტები ყველა ახლა უმაღლეს დამთავრებული ვერ გამოვა მე თანხმობები აგრეთვე ბატონ გიორგის რომ რაღაც კორექტირება უნდა მოხდეს ჩვენ პრაქტიკულად უშვებთ სპეციალისტებს რომლებიც პოტენციურად უმუშევრები არიან და ქვეყანას არ ჭირდება და ახაც საჭირო არის რეფორმა და საერთოდ ვთვლი რომ ეს სწორი გადაწყვეტილება არის რეფორმა და ნახოთ როგორ წავა. კი ბატონო, ერთ-ერთი ყველაზე ყურადღება მისაქცევი პრემიერის გამოსვლაში იყო სწორედ ეს პოტენციური უმუშევრები, ჩვენ გვინდა რომ არ გავზარდოთ პოტენციური უმუშევრებიო. ბატონ დავით, შეგახსენებთ რომ თქვენ გაქვთ გამოუყენებელი 59 წამი, თანაც ორი და შეგიძლიათ თიახ ერთი პროდიუსერმა შემისწორა და მინდა რომ იგივე შეკითხვაზე გამცეთ პასუხი, განათლების რეფორმა უნდა იყოს თუ არა ორიენტირებული სოციალური პრობლემების სწრაფ გადაჭრაზე, რაც ჩვენ დავინახეთ პრემიერის გამოსვლაში პროფესიულ სასწავლებლებს უფრო მეტი სტატუსი მიანიჭა, უფრო სწორად მათი გაუმჯობესება ისურვა. ზოგადად, რა თქმა უნდა, განათლების სისტემის რეფორმირება არის ძალზედ მნიშვნელოვანი. ჩვენთან პრაქტიკულად ყველა ხელისუფლება მოდიოდა ერთ-ერთი პრიორიტეტით, რომ განათლების რეფორმირება მოახდინა, მაგრამ რეალურად ეს არ მომხდარა დღემდე სამწუხაროდ საქართველოში. მინდა გითხრათ, რომ წინა ხელისუფლებამ კიდევ უფრო უარესი გაუკეთა, რომ მთელი რიგი მიმართულებებით ხელი შეუწყო, რომ ბევრი პროფესიები საერთოდ გაქრა. მე ისეთზე ვლაპარაკობ ყოველ შემთხვევაში, რომლებიც მოთხოვნადია, თუნდაც ტექნიკური მშენებლობის მიმართულებით და ვიცი რომ სხვადასხვა ამ მიმართულებებში ხშირად თურქები ჩამოყავთ სხვა მეზობელი ქვეყნებიდან, როდესაც ესეთი ადამიანები პროფესიონალები შენ შეგიძლია შენ თვითონ გაზარდო გადა ერთი რომ გაზარდო და მეორე თუ არ აკავს შეგიძლია სხვა ტექნიკური პროფესიონალი გადა ასე ვთქვათ მოამზადო ამისათვის ვთქვათ 1 წელიწადში 2 წელიწადში ეს რეალურად დავუმატოთ აქ არ ხდება ვერ ხერხდება და ცხადი ამ მიმართულებით ძალიან ბევრია გასაკეთებელი, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად მოთხოვნა არის ხოლმე მუშახელზე გარკვეული სახის და სინამდვილეში აღმოჩნდება რომ არავის არ შეუძლია იმ არმია მუშევრობიდან რეალურად ეს სამუშაო შეასრულოს, იმიტომ რომ სახელმწიფო ვერ ზრუნავს ამაზე რომ ეს მოხდეს გადამზადება მათი. რაც შეეხება პროფესიონალურ სასწავლებლებს უმეტესობა დაიხურა, ხოლო დაიხურა რაღაცა პატარა აქტიურობა ვითომ აქ რაღაც მოხდეს, მაგრამ ფაქტიურად ეს 4 წელიც დაიკარგა როგორც წინა ხელისუფლება 8 წელი 9 წელი დაკარგა ნაციონალებს იქ საერთოდ ებრძოდნენ გონი ამ სისტემას ეხლა პრაქტიკულად მნიშვნელოვანი ნაბიჯები არ გადამდგარ ამიტომ განათლების რეფორმირება და საერთოდ განათლებაში ფული შადება ჩვენ ვიც აქავართ არაერთხელ გვისაუბრია სხვებთან ერთად ეს არის უნიშნულოვანესი ჩვენი ქვეყნისათვის ჩვენი ქვეყნის მომავლისათვის გნებავთ დემოკრატიზაციის საკითხში გნებავთ საერთოდ განვითარების საკითხში და შემოსავლების საკითხში და უმუშევრობის შემცირებაში ანუ ეს არის უნიშნულოვანესი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რომ მომავალ 5 წელიწადში ეს პრობლემები გადაწყდა. დიდი მადლობა. ბატონო, და განათლების რეფორმა უნდა იყოს თუ არა ორიენტირებული სოციალური პრობლემების სწრაფ გადაჭრაზე.
ერთფაზას მოიგონ კიდე რა თქმა პრემიერმა ჩვენ აღარ უნდა ვაწარმოოთ პოტენციურ უმუშევრებს როგორც დასტებავდა ბუნებრივია ჩვენი დამოკიდებ სწორედ იმის გამო რომ გარკვეული მიმართულები ჩვენ არ ხავს სპეციალისტები სწორედ ეს არის დაუსაქმებლობის და რა უმუშევრობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი აი როცა ხდება დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები აი მაგალითად ჩემ რეგიონში საიდანაც მე ვარ მაჟორიტარი რიცხება დიდი გზა ჩუმადელადის ზესტაფონის გზა სრულიად დასრულებული ვარ ახლა იქ შემდუღებლების მძღოლების და ეს მოთხოვნა იქნება და ეს მოთხოვნა ვერ დაკმაყოფილდება ადგილზე ამ მიმართულებით აქედან მე უნდა მომზადოთ ასეთი პროექტები როცა რეგიონმა უნდა დახარჯოს ხალხი თანხები რომ თქვა ადამიანები გადაამზადოს აი მაგრამ თუმცა არის ჩვენთან სპეციალობები საქართველოში სადაც მომზადებს მაგალი დონეა მაგალითად ძალიან მაგალი დონის ბუღალტრები მზადდება ძალიან მაგალი მაგალითად არის რამდენიმე მშვენიერი სამაგისტრო პროგრამა ერთ მაგალითად აი თქვა აი ესეთი სადაც თქვა მაკროეკონომიკის მიმართულებით ასევე თქვა ბუღალტრული ანუ და ასე შემდეგ უნდა წავიდეს წინ უნდა შექმნათ შეიძლება მეტი კვალიფიციური ადამიანი უნდა გამოუშვას თქვა ნაკლები სისტემა ძალიან დიდი მადლობა ჩვენ და შევისვენოთ რამდენიმე წუთი მაყურებელს შევახსენებ რომ შეუძლია გადაცემის განმავლობაში დარეკოს და რამდენჯერაც სურს მხარი დაუჭიროს მისთვის მისაღებ მოსაზრებებს აღვრუნდებით რამდენიმე წუთში ისევ გადაცემაში 59 წამი გრძელდება გადაცემა 59 წამი კამათი წესების დაცვით ჩვენ საუბრობთ ქვეყნის ახალ ეკონომიკურ ინიციატივებზე რომელიც პრემიერმა 18 იანვარს ბიზნეს სექტორს წარუდგინა დაგვრჩა ძალიან ცოტა დრო და ბოლო შეკითხვა სტუმრებს ბატონ დავით თქვენ გადავიწყებთ ამ კითხვაზე პასუხის მოსმენას პრემიერის ეკონომიკური ინიციატივა რამდენად ეთანხმება მთავრობის კურსს ბოლო წლების განმავლობაში საინტერესო კითხვაა მინდა გითხრათ რომ კურს დეკლარირებულ კურს ზოგადად 2012 წელს როცა მოვიდა ოცნება ზოგადად ასეთ ეთანხმება მაგრამ რეალურად ეს არ გაკეთებულა ამ 3 წლის განმავლობაში ანუ შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს ინიციატივები გარკვეული წილად არის ნაწილი იმ პროგრამიდან რომელიც ქართულ ოცნებას ჰქონდა და მოიგო არჩევნები როცა მაშინ ჩვენც იქ ვიყავით თავისუფალი დემოკრატები მაგრამ რეალურად ამ 3 წლის განმავლობაში უმეტესი ნაწილი არ შესრულებულა საპენსიო რეფორმა ფასიანი ქაღალდების ბაზრის ჩამოყალიბება და ასე შემდეგ უამრავი ასეთი საკითხი და ეს არის ნაწილი რომელიც აუცილებლად იყო, ну, ერთი ნაწილი იყო დეკლარირებული, მეორე არისო. რაც არისო, მინდა გითხრათ ჩვენ თავისუფალ დემოკრატებს ისედაც გვაქვს დეკლარირებული და მინდა გითხრათ რომ ნებისმიერი ქვეყნისთვის სასიკეთო ინიციატივა საკანონმდებლო სფეროში პარლამენტში ჩვენგან იქნება მხარდაჭერილი. დაასრულეთ. ძალიან დიდი მადლობა, გამორთოთ თუ შეიძლება წამწოვი ბატონ ნოტარ პრემიერის დღევანდელი ინიციატივა რამდენად თანხმდება თავრობის კურსს ბოლო წლების განმავლობაში. გავიმეორებ, ესე იგი დეკლარირებულ კურსთან აბსოლუტურად თანხმდრაშია. მაგრამ ერთი რამ უნდა ვთქვა, ახლა ჩვენ ხოდა ძალიან რთული წლები, ასაკუთრებით 2003 ხელისუფლების ცვლილება, შემდგომი წლების ეს ეკონომიკური კრიზისი და ასე შემდეგ. მაგრამ ამჟამად დრო არითმეს. დრო არითმეს იმდენად რამდენად ეს ინიციატივები, ესეთი ინიციატივები აქ თუ კიდე ჩვენ დავახანებთ, აქ თუ კიდე უფრო ჩვენ დროს გაგადოთ და უკეთეს მომენტს დაველოდებოდით, ალბათ მეორე უფრო ძნელი იქნებოდა ამ მდგომარეობისგან შემოტრიალება და ვფიქრობ, რომ ეს ერთი კიდე ვარ იმ კურსთან აბსოლუტურ დახვედრაში, რა ჩვენ პროგრამითაც ჰქონდა, ვფიქრობ ამ ამ პროცესს დაჩქარება სჭირდება და სწორედ ეს ინიციატივები ამ პროცესის დაჩქარების მიმართულებით არის მიდრეკილი. უღრმესი მადლობა ბატონ ზურაბ. ახლანდელი ეკონომიკური ინიციატივები და მთავრობის კურსი ბოლო წლების განმავლობაში არის თუ არა ისინი ერთმანეთთან თანხვედრაში? მე ზოგადად არ მისმის რა კურსი ქონდა მთავრობას ბოლო წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ჯერ პარლამენტშიაცაც უყურებდი, ხედავდი ხშირად ურთიერთ გამომრიცხავ რაღაც ინიციატივას, მათ შორის პროგრამაც რო წაგეკითხათ ქართული ოცნების, ან ეხა შეიძლება ამ პროგრამის პრომა იქაც ძალიან ბევრი ურთიერთ გამომრიცხავ რაღაცები ეწერა, ჩვენ ნახეთ რომ მაგალითად საუბარი იყო თავიდან რაღაც კატასტროფულ შრომის კოდექსზე, მე ეს სხვა რაღაცა მიიღეს, საუბარი იყო აზარტული თამაშების აკრძალვაზე, მე საერთოდ გაჩერდა ეს, შემოვიღე დაუბეგრავე მინიმუმი, ერთ წელიწადში გავაუქმე დაუბეგრავე მინიმუმი, შემოვიღე სავიზო რეჟიმები, შემდეგ გავაუქმე და სავიზო რეჟიმი. აუ ძალიან ბევრი რაღაცა ქაოსური რაღაც ინიციატივები ვნახეთ, რომელსაც მე ძალიან გამიჭირდება რაღაცა კურსი დავარქვა. ამიტომ ამასთან მე მგონი შედარებას მაინცდამაინც დიდი აზრი არ აქვს ამ ინიციატივების, რომელიც ახლა გააჟღრა პრემიერ-მინისტრმა, მე რაც მოკლედ აჩემი და შევაფასო, ეს ინიციატივები კიდევ ერთხელ გავიმერო არის ნებისმიერ შემთხვევაში ნაბიჯი არის სწორი მიმართულებით, ესე კონცენტრირებად ესეთი ნაბიჯები არ გადაუდგი ამ ხელისუფლებას, თუმცა არის არასაკმარისი, იმიტომ რომ არსებული ეკონომიკური მდგომარეობა საჭიროებს გაცემით რომ რადიკალურ ნაბიჯებს და ეს არ ეყოფა უბრალოდ. ეს კარგია, მაგრამ არასაკმარისი. დიდი მადლობა. ბატონ პაატა, თქვენ ხართ ბოლო ამ წრეზე. რამდენად თანხმდება მთავრობის ეკონომიკური კურსი, მთავრობის კურს ბოლო წლების განმავლობაში?
Первое, что я делаю, это анховеро. Арапери аргаке тебула, тундац, хандазмулубис, уаде, уксидан, самцламден, тундац, соблюсменовис, гантавис, уаде, изглан, чатулис, уплеби, тундац, усахлевис, сахлевис, гакеро, вазда, умамравира. Как и мисткмацром, чем удиод эртисахит, чем дег миоресахит вигебдит, если тема арис. А то, когда хути дашудит листин, верзгабе давден, если то шеет солат. Мушаоба мидис да изро парламент и упроцлиерия ведриадрейко, если тема. Как коалицию робот ставит со шеба. Раче хеба, потом Георгий, у вас инициатор, где сарза аркопила, тревандил, где сигуи моги визгада сахади, эти листин мови смене, да, мем гони про адрес ро, эсиго. Тавар я карис, раз тква, тлена давит анхуеби, идеепс, фет анхуеби, мхар сучер, цалиян магария, педабир асевит, куда, кой ламас дает анхуем, тавар я рогур гакеттеба, да, расис рапид гакеттеба. Усь висур, ебдирос, чатарды, цалиян мал. Ძალიან დიდი მადლობა შეგვიძლია ინტერაქციის საბოლოო შედეგები გამოვაცხადოთ 21282 ამ გადაცემის არსებობის მანძილზე რეკორდული რაოდენობის ზარი შემოვიდა ამ თემასთან დაკავშირებით ბატონ პატაკოჟინაძეს ხარს უჭერს 39% ჩვენი მაყურებლის ბატონ ნუდარებანოიძეს 27% ბატონ ზურაბჯაფარიძეს 13% ხოლო ბატონ დავით ვანოფრიშვილს 12% ახლა შეგვიძლია რომ შევაფასოთ დასკვნითი სიტყვა გამოვიყენოთ და 59 წამის მანძილზე შევაფასოთ მთავრობის ეკონომიკური ინიციატივები კიდევ ერთხელ ბატონ დავით თქვენ გაქვთ 59 წამი დასკვნითი სიტყვისთვის შემდეგ უკვე დავემშვიდობებით მაყურებელს ამ წრის შემდეგ მინდა გითხრათ რომ დღეს საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი ზოგადად ბევრად უარეს ეკონომიკურ მდგომარეობაშია ვიდრე ეს იყო თუნდაც 3 წლის წინ. ლარის სავალუტო კრიზისი, ლარის დევალუაცია, ის პრობლემები რა თითოეულ ოჯახს შეექმნა, ვინცაც დოლარით აღებული ჰქონდა სესხი, ბევრი იყო ბიზნესებს, რომელსაც დოლარით აღებული ჰქონდა სესხი, დღეს ბევრად მეტი ლარი ჭირდებათ, რომ გადაიხადონ და შემოსავლები ამ ადამიანებს ყოველას იგივე დარჩა და ბევრი ნაბიჯები რეფორმატორული რაც იყო ჩადებული, მთელი რიგი ნაბიჯები ამ 3 წლის განმავლობაში არ გადადგულა. ცხადია, ახლა ბოლო წელიწადს უფრო რეფორმატორული პრემიერ-მინისტრი თავისი ახალი თუ ძველი იდეებით მისასალმებელია, რომ ამ ინიციატივებით გამოდის, მაგრამ რამდენად ეს მოესწრება საარჩევნო წელს, რამდენად რეალურად ჩვენ ნახავთ ამ ნაბიჯების განხორციელებას, ალბათ უფრო მომავალში მოხდება და ეს წელს შეიძლება მიიღოს კანონმდებლობა, მაგრამ განხორციელდეს. ძალიან დიდი მადლობა. Патроны дар, ჩვენი მაყურებლის 27%-ის მხარდაჭერა და 59 წამი დასკვნითი სიტყვისთვის. ის რომ ამ გამოსვლაში პრემიერი შეეხო ამ ინიციატივებში ჩვენი ცხოვრების ყველაზე მთავარ მიმართულებას, ეს არის ეკონომიკა, ეს არის თქვათ ბიზნესებთან ურთიერთობა, ეს არის თქვათ რეგიონები და განათლება, ანუ როცა ადეკვატურია ხელისუფლება, ანუ როცა სწორად ხედავს პრობლემებს, ეს არის ჩვენი ცხოვრების ქვეყნის პრობლემების ერთ-ერთი მთავარი მიმართულებები. როცა პრობლემები ჩანს, როცა პრობლემებს ხედავ, როცა თქვათ არ მალავ ამ პრობლემებს, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ თქვათ სერიოზული თქვათ წარმატება იქნება. ეხლა ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი გამოწვევა მიმდინარე წელს. მე მაქვს იმედი, რომ ჩვენ ესე ჩვენ ვიწყებთ თავის კონტროლს, გავაკეთეთ გარკვეული სისტემა, ბატონი დავითის წვლილს დიდი ამაში. ჩვენ ესე ვიწყებთ კიდევ რეგულირების ჯაფასების სისტემის გაკეთებას. ჩვენ უნდა დავიწყოთ ახლა თქვა სახელმწიფო ინსტიტუტების მართვის სისტემების შექმნა და ყველაფერი ეს მოგცემს აუცილებლად შედეგს, თუნდაც არჩევნო წელს. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო ზურა 13% და 59 წამი. დასკვნითი სიტყვა. Мы сейчас тебе ахстан мартиват рато арари сакмарис эс набиджеби миухедот имиса ро стори мартулебит ари ау чем варт кхвеқана садас квас 1 миллиардери иванишвили ам შემთხვევაში და квас ხელისუფლების პოლიტიკური ძალა რომელიც არის ამ ადამიანის შექმნილი და ამ ადამიანის მიერ დაფინანსებული ხო აი წარმოიდგინე ჩვენი პრემიერ-მინისტრი რომელიც ჩადის მაგათა დავოში იყო ხა ფორუმზე და იქ ადამიანებს არწმუნებს პოტენციურ ინვესტორებს რომ მათ უნდა ჩადონ ამ ქვეყანაში ფული ძალიან რთული იქნება იმ ადამიანების დარწმუნება როცა მათ იციან რომ ამ ქვეყანაში მცხოვრები ერთად 1 მილიარდის კაპიტალი არ დევს ამ ქვეყანაში და დევს სადღაც თქვათ ამერიკაში თუ სხვა ქვეყნებში ხო მე მინდა ქვეყანა на исети экономикури гаремоти садац иванишвилис пули гуглში და კარფურში კი არ იქნება და იმაზე კი არ იმუშავებს რომ იქ დაასაქმოს ადამიანები და იქ იტრიალოს არამედ იქნება საქართველოსში მე მინდა ქვეყანა სადაც ამ ქვეყანაში იქნება არა 1 ივანიშვილი არამედ 100 ივანიშვილი და თელი ეს კაპიტალი იტრებს ამ ქვეყანაში და იმუშავებს საქართველოსში ადამიანების დასაქმებაზე ესეთი ეკონომიკური გარემო მჭირდება ეს ნაბიჯები ამას ვერ მოიტანს ჩვენ გვჭირდება გაცილებით უფრო რადიკალური ნაბიჯები და მათ შორის პირველ რიგში რაც არის გასაკეთებელი უკვე ვთქვი გასაუქმებელია ბევრი გადასახადი იმისათვის რომ ადამიანებს მოუნდათ ამ ქვეყანაში ფულის ჩადება ეს არის ერთადერთი გზა სხვა გზა ამ ქვეყანას უბრალოდ არა აქვს.
უღრმესი მადლობა. ზარების რაოდენობა კატასტროფულად იზრდება. 24000-მდე ზარი შემოდის წუთისთვის. ახლაც გრძელდება ზარების მიღება და თქვენ ბატონ პაატა გაქვთ 39% უცვლელად და ბოლო ხართ დასკვნითი სიტყვისთვის უნდა გამოიყედოთ 59 წამი. თქვენ რა შემოყევით კითხვები? ოპოზიცია სულ მაგას გვეუბნება და ალბათ მე პირადად ვეთანხმებოდი. პირველი გავაუქმოთ გადასახადების შევამციროთ. თლიანად გავუქმთა მოგების გადასახადი. ერთ ქვეყანაში ამ ხოლმე ასეთი რა. რა ვიცი, ვის არ უნდა მოეწონოს. ჩართულობა, კი ბატონო. გამჭვირვალობა, კი ბატონო. რეგლამენტში მოქცევა საგადასახადო სისტემის, კი ბატონო. რეგიონებზე მიხედვა, კი ბატონო. რა ვიცი, რაც განათლების სისტემაში ჩახედვა. ყველა ეს ინიციატივა არის ჩვენგან მისაღებით ეს იყო მოთხოვნა ოპოზიციის და მე მგონი რომ ეს ყველასთვის მისაღები უნდა იყოს. რაც შეეხება გამოთქვას ბატონო ზურაბზანა რომ ბატონი ივანიშვილი თუ აქ ჩადებს ფულზო, ეს პროცესი ხდება. მე საიდუმლოს არ ვიტყვი, ამის იყო თანაინვესტორების ფონდის პრეზენტაცია და გამოაქვეყნეს რომ 2 მილიარდი სამუშაოები მიდის. თქვენი ციტრუ ერთ-ერთი იქ მონაწილე ბატონი ბიზნესად ზანდება და დარწმუნებული ვარ რამოდენიმე წელიწადში ეს 2 მილიარდი 5-ით გახდება და 10-ით გახდება და იმედი მაქვს რომ ორმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს რომ ასეთი ტიპის განსხვავებულ ფორმატში არ დაიზარეს და იყვნენ ჩვენი სტუმრები. ამით დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. თქვენ უყურებთ 59 წამს, სადაც კამათობდით წესების დაცვით, ვამბობთ ფუსმენტ არ ვაწყვეტინებთ. დიდი მადლობა მაყურებელს ასეთი აქტიურობისთვის. მე ეკა ადეიშვილი ვარ და შევხვდებით შემდეგ კვირა ზუსტად 9:00 საათზე GDS-ზე წამზომი ისევ ჩაირთვება.